მოგესალმებით, ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას და დღეს 1 საათამდე შევეცდებით, რომ რაც შეიძლება სხვადასხვა ინტერესის მქონე ადამიანისთვის საინტერესო გიამბოთ და გიჩვენოთ. იმიტომ რომ აღდგომა ახლოვდება, სააღდგომო აქსესუარები, პასკები, ხო კიდევ თბილისური აივნები, ლეგენდარული მოჭადრაკეები და რას წერდა ძველი ქართული პრესა. ამ ყველაფერს და კიდევ უფრო მეც ჩვენი გუნდი დღეს პირველამდე გთავაზობთ. ევროპის ლიტერატურულ პრემიაზე 13 ქვეყანასთან ერთად წელს პირველად საქართველო იქნება წარმოდგენილი. ერთ-ერთი მთავარი мотиваცია გარდაქმნილი პრემიის არის ის, რომ ფართო აუდიტორიაზე გადიხარ გამარჯვების შემთხვევაში. რომელი ქართველი მწერლები იბრძოლებენ ევროპის ლიტერატურული ჯილდოსთვის? დასარტყამ ინსტრუმენტებზე შესრულებული ცანგალა და გოგონა. ქართველი მუსიკოსის რომან ლომთაძის ამერიკული ცხოვრება და ფოლკლორული ფანტაზიები გადაცემაში პირველამდე. ბავშვობიდან მე საკუთარ სახლში ვიზრდებოდი, შემეუღლეც და სუყავდა ცხოველები. ცნობილი ქირურგის დავით აბულაძის 4 ხა მეგობრები ოჯახის სრულფასოვანი წევრების სტატუსით და საკუთარი მრავალფეროვანი გარდერობით. რაც მეც ესაუბრები ძალს, მეც თითქოს ესმის. 4 სხვადასხვა ჯიშისა და ხასიათის ძაღლით და მათი ექიმი პატრონი. ნახეთ რუბრიკაში ჩვენი 4 ხა მეგობრები. და ახლა დროა გავიგოთ რა თემა გახსნა ჩვენ გადაცემის Facebook გვერდზე ბაჩივალიშვილმა, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ საავტორო უფლებების დაცვის და წიგნის საერთაშორისო დღეა და როგორც ხვდები, გადაცემა უნდა დაიწყოს თავარი ჟესტით, რომელიც გადამდები აღმოჩნდა ჩვენს ქვეყანაში. მე ვაპირებდი პირველი. დაგას რა მნიშვნელობა აქვს? დასწრებაზე იყოს, წიგნის ჩუქება იყოს დასწრებაზე. ძალიან დიდი მადლობა. რა მომიმზადე? ჯონ ლენონი როგორც მეწერება. ვა, Bob Dylan. დავემთხვიეთ მუსიკალურობაში. კარგია, ეს წიგნი არა მაქვს და ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შენ. დღეს და არა მარტო დღეს და გვახსოვდეს, რომ წიგნი ერთ-ერთი თუ ყველაზე არა ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საჩუქარია. რა თემა გაქვს? აი ეს თემა მაქვს ვატაშორის და ამ თემიდან ესე შეპარებას ვაპირებდი წიგნის ჩუქების. მოკლედ, დიახ, დღეს წიგნის ჩუქების დღეა და თქვენ შეგიძლიათ აღნიშნოთ ეს დღე ძალიან მარტივად. აჩუქეთ თქვენს მეგობარს წიგნი, როგორც ბედანი, რომ ახლა ერთმანეთს ვაჩუქეთ ეს წიგნები. ჩვენ კი Facebook-ზე მოგწერეთ, რომელი წიგნი გიყვართ ყველაზე მეტად, რომელმა წიგნმა შეცვალა თქვენი ცხოვრება და ასე შემდეგ. ძალიან გვაინტერესებს ეს. მე მოგვიანებით დაგიბრუნდებით ვებამბებით და ტექნოლოგიური სიახლეებით. ახლა კი გადავხედოთ მოდი კულტურის და ხელოვნების სფეროში მიმდინარე მთავარ მოვლენებს, იმის გარდა რომ ჩვენ გვექნება დღეს პირდაპირ ჩართვაც სწორედ წიგნის თემაზე და საავტორო უფლებების თემაზე. თბილისის მსოფლიოში სახელგანთქმული ეიფმანის სანქტ-პეტერბურგის საბალეტო თეატრი ეწვია სპექტაკლით როდენი მისი მარადი კერპი. ბორის ეიფმანმა წლევანდელი ფესტივალი თბილისის რიტმი გახსნა. საბალეტო დასი 46 წევრიანი სრული შემადგენლობით თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სცენაზე დღესაც იცეკვებს. ბალეტი, რომელიც კრიტიკოსებმა 21 საუკუნის შედევრად აღიარეს, დიდი მოქანდაკის ოგიუსტ როდენისა და მისი მოსწავლის შეყვარებულისა და მუზის კამილა კლოდელის ბედსა და შემოქმედებას ეძღვნება როდენისა და კლოდელის 15 წლიან ვნებიანი შემოქმედებით ურთიერთობას, რომელიც ტრაგიკული აღმოჩნდა. სიუჟეტი შთაგონებულია როდენის ქანდაკებით და მოთხრობილია მისი თანამედროვე კომპოზიტორების მიერ, თუმცა ემოციური შეფერილობა მას ეიფმანმა და მისმა მოცეკვავეებმა მისცეს, წერდა პრესა, როდესაც პირველად ეს სპექტაკლი იხილეს საჯაროდ. ისტორიის იმ ასპექტის მოყოლით, რომლის მოყოლად მხოლოდ ცეკვა შეუძლია. ბორის ეიფმანი ბალეტის თანამედროვე ქორეოგრაფთა შორის ლიდერად არის აღიარებული და მას მსოფლიო ერთ-ერთ ყველაზე დიდ ინოვატორად მიიჩნევს. მისი ქორეოგრაფია და რეჟისურა პრესტიჟულ სცენებზე მაყურებელს ცეკვის თავისუფლებით, დინამიურობითა და პლასტიკური აზროვნებით იზიდავს. ეიფმანის საბალეტო დასი თბილისს უკვე მე-4-ად სტუმრობს.
Мне очень близок образ Родена. Rodeni ჩემთან ძალიან ახლოსაა, რადგან ისიც ჩემსავით მთელი ცხოვრება ადამიანის სხეულზე მუშაობდა. განსხვავება ისაა, რომ Rodeni ცდილობდა ადამიანის სხეული კონკრეტულ მომენტში დაეფიქსირებინა. მე ვცდილობ, რომ ადამიანის შინაგანი სამყარო და ემოციები მოძრაობის საშუალებით გადმოვცე. ყოველჯერზე განსაკუთრებულად მიხარია თბილისში ჩამოსვლა, რადგან პირველ რიგში აქ უყვართ ბალეტი და იციან თუ როგორ დააფასონ ხელოვნება. გაუზიარონ შთაბეჭდილებები და ემოციები სცენაზე მყოფ მსახიობებს. ეს ურთიერთკავშირი მაყურებელსა და ჩვენს შორის დაუვიწყარია. ჩვენთვის დიდი პატივია თბილისი რიტმისთვის, რომ ბორის ეიფმანი ხსნის ჩვენს ფესტივალს ამ მართლაც შედევრი სპექტაკლით. ჩვენი თანამშრომლობა ადრე დაიწყო, ეს ხდება, როდესაც მან ჩამოიტანა ანა კარენინა, ძმიმ კარამაზოვები. და იმდენად კმაყოფილი იყო ჩვენი მუშაობით, რომ მოვიპოვეთ ეს ექსკლუზიური უფლება სრულად წარმართოთ ეიფმანის საბალეტო თეატრის გასტროლი საქართველოში. ლეგენდარული ქართველი მოჭადრაკე ქალების შესახებ დოკუმენტურ ფილმს იღებენ. სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი შეხვედრა. ნონა გაფრინდაშვილის, ნანა ალექსანდრიას, მაია ჩიბურდანიძისა და ნანა იოსელიანის ცხოვრებაზე მოგვითხრობს. მისი რეჟისორია ავსტრიაში მცხოვრები ქართველი მხატვარი და ვიზუალური არტისტი თათია სხირტლაძე. ხოლო თანარეჟისორი ანა ხაზარაძე გახლავთ. ფილმზე მუშაობა 13 აპრილს როდოსზე. ნონა გაფრინდაშვილის ჩემპიონატში მონაწილეობის გადაღებით დაიწყო. მაისის ბოლომდე კი თბილისსა და ვენაში გაგრძელდება. შეხვედრა საერთაშორისო კოპროდუქციითა და საქართველოს ეროვნული კინოცენტრის დაფინანსებით მზადდება და მისი დასრულება 2019 წლის შემოდგომისთვის იგეგმება. დიდი ხანი ავსტრიაში ვცხოვრობ და როდესაც როგორც ქართულს მეკითხებოდნენ, საიდან ვარ და ვამბობდი საქართველოდან, ყველა ამბობდა, რომ საბჭოთა კავშირი, რუსეთი, სტალინი და ერთი კაცი შემთხვევით, ჩემი პროფესორი იყო მაშინ, მე სამხატვროზე ვსწავლობდი და მან თქვა, რომ მოჭადრაკე ქალებია. რაღაცნაირად ჩარჩა ეს იდენტიფიკაცია, რომელიც უფრო საინტერესო იყო ვიდრე პოლიტიკა, გეოპოლიტიკა და ასე შემდეგ. 4 ქალის ცხოვრება რაღაცნაირად ერთმანეთს ავსებს, ანურცობს, ცალ-ცალკეა თხრობილი, მაგრამ ერთთლიანობადაც შეიკრება იმედია ფილმში. 25 წელია თითქმის რაც აქტიურ სპორტს ვარ მოცილებული და იმის გაცნობიერება, რომ ჭადრაკის მოყვარულ საზოგადოებას ევროპაში ჯერ კიდევ ქართული ფენომენი აინტერესებს და გვარები გაგონილია, რა თქმა უნდა სასიამოვნოა. აღმოვაჩინეთ ეს სინოფსისი, დასურათებული შავ-თეთრი ფოტოებით, რაც ძალიან შთამბეჭდავი იყო, რის შემდეგაც ჩავერთეთ პროექტში როგორც ქართული მხარე, მოვიძიეთ თანაპროდიუსერები, ავსტრიული და სერბული მხარე, შემდეგ მოვიპოვეთ დაფინანსება ევრიმაჟისგანაც და გვაქვს ასევე ავსტრიული მაუწყებლის მხარდაჭერა. კინოაკადემიის ლურჯ დარბაზში საბავშვო კინოკლუბი გაიხსნა, სახელწოდებით შერეკილები. ყოველკვირეული შემეცნებითი საგანმანათლებლო სეანსები მოზარდებში დისკუსიის უნარების განვითარებასა და ახალგაზრდა კინომცოდნეების პროფესიულ დახვეწას ისახავს მიზნად. კლუბის წევრები 8-დან 17 წლამდე ასაკის ბავშვები და მოზარდები არიან, რომელთაც კინოაკადემია ყოველ შაბათს უმასპინძლებს. ლურჯი დარბაზის პარალელურად სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისთვის სეანსები თბილისის დღის ცენტრებშიც ჩატარდება. კინოჩვენების შემდეგ განხილვას როგორც სპეციალისტები ასევე მოხალისეები გაუძღვებიან. ორგანიზატორები სამომავლოდ კინოს თემატიკაზე აგებული გასართობი თამაშებისა და ღია ცისქვეშ ჩვენებების ორგანიზებასაც გეგმავენ. პირველი კინოკლუბია საქართველოში ეს და მიზნად ისახავს იმას, რომ ბავშვები უნდა შეხვდნენ, ნახონ ფილმები და ეს იქნება კინოშედევრები და არა დაუშვათ სანახაობრივი კინო. ანუ სანახაობრივი კინო ისედაც ვიცით რომ გადის, ხო და ბავშვები ამით დაინტერესებულები არიან, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ნახონ კინო კლასიკის შედევრები, ასე ვთქვათ, რის გარშემოც ისაუბრებენ, დისკუსიებს გამართავენ, მე აფიშებს დახატავენ. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი კინოკლუბი, რადგან ყოველ კვირას ეწყობა დისკუსიები, რაც ბავშვებს გვაძლევს ჩვენი აზრის გამოხატვის საშუალებას და არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით და ეს კინოკლუბი ამაში ძალიან გვიწყობს ხელს. პატარების სეანსი გვეწყება ახლა ვაჩვენებთ სათამაშოს პიერი შარის მონაწილეობით. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო სეანსი გველის ჩვენი მოხალისეებიც აქ არიან, რომლებიც პროექტში ჩართულები არიან იმისთვის, რომ მათ განივითარონ თავიანთი პროფესიული უნარები, რაც კინომცოდნეობაში დაეხმარებათ. ამ პროექტში
განახალისებებად თითოეული ჩვენთან გარისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან და რადგანაც ვიზრდებით პროფესიული თვალსაზრისით, საერთოდ თავიდან ვიაზრებთ იმ ნამუშევრებს, რომლებიც ჩვენთან ამ კინოდარბაზში ვატარებთ. ძალიან კარგი არის ურთიერთობისთვის ახალგაზრდები. ფერადი საღებავებით შეღებილი და მოხატული კვერცხები, ხელნაკეთი, აქსესუარები და ტკბილეული გარდენიაში წინა სააღდგომო გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე 10-მდე ქართულმა არტისტმა და კომპანიამ სააღდგომოდ შექმნილი ნამუშევრები ღია ცის ქვეშ წარმოადგინა. გარდენიაში მისული დამთვალიერებელი შეძლებს ხელნაკეთი დეკორატიული სანთლების, სანათების და სახლის ინტერიერის სხვადასხვა აქსესუარების დათვალიერებას. წინა სააღდგომო გამოფენა 27 აპრილამდე გაგრძელდება. ეს გამოფენა დაიგეგმა ერთი თვით ადრე დაახლოებით. ზურას იდეა იყო, რომ შეგვეკრიბა ნიჭიერი ქართველი წარმოებლები, არტისტები, რომლებიც აკეთებენ ხელით საინტერესო ნამუშევრებს. ზოგადად პრობლემაა ქართული სუვენირები. რაც ნახეთ ბაზარზე გადავხედეთ, მაინც სულ ერთი და იგივე და რაღაცა ახალი ფიქრობ საინტერესო იქნება. წარმოდგენილი გვაქვს ამ წუთას პოსტერები და ჩანთები, რომელიც პირველად გამოვიტანეთ ბიენალეზე, რომელიც ოქტომბერში ჩატარდა და მოხდა დაინტერესება, შემდეგ გავაგრძელეთ ამ პროდუქციის შექმნა. ევროპის ლიტერატურულ პრემიაზე 13 ქვეყანასთან ერთად წელს პირველად საქართველო იქნება წარმოდგენილი. კონკურსისთვის შექმნილმა სპეციალურმა ჟიურიმ უკვე შეადგინა ფინალისტთა მოკლე სია, რომელშიც 3 ქართველი მწერალი შევიდა. რომელი ქართველი მწერლები იბრძოლებენ ევროპის ლიტერატურული პრემიისთვის და რა ახალ შესაძლებლობებს აჩენს ახალი პრემია ქართული ლიტერატურისთვის? სანდრო ცხარაძე ამბობს ამას სიუჟეტში. შეეხარდა ცა, შეეხარდა მიწა, შეეხარდა სამყარო, რომლის მთელში შიშსა და სიყვარულს, მთელს იმკაცრეს და უბრალოებას, ბნელსა და ნათელს, ასე სავსე და მთლიანად თხემი ტერფამდე შესის ხორცები ხარ და ეს ნაწყვეტი ცოტა ხანში ინგლისურ და ფრანგულ ენებზეც შეიძლება გაისმას. ლუკა ბაქანიძის სათხარ ლაზარე ერთ-ერთი ნაწარმოებია, რომელიც ევროპის ლიტერატურული პრემიის მოსაპოვებლად იბრძოლებს. ძაფრის სოციალური თემები და ჩვენი ყოველდღიური რეალობიდან გადმოსული გმირები ის ძირითადი მამოძრავებელია, რაც ლუკა ბაქანიძის პროზას ქმნის. წარმოსახვა მწერალს თავის სუსტ მხარედ მიაჩნია და წერისას მაქსიმალურად პირად განცდებს ეყრდნობა. ზოგადად წარმოსახვას და მაგის და წყალად გამონაგონი გაუნდი სასწავლოდ ყალბი ძირითადად ეს რაც არის ავტობიოგრაფიული ძირითადად ყველაფერი. ანუ ემოცია, გზნობა რაც აქვს, ყველაფერი ჩემი ფსევდო არის, არც ერთი მისხალი ამ ტექსტების და აქედან გამომდინარე რასაც ხედავ ზუსტად ზედმიწევნით დავსახავ იმას, თუ რა თქმა უნდა მხატვრულად ღირებულ ფრაზეოლოგიაში ვცდილობ მოვაქციო ეს ყველაფერი. ევროპის ლიტერატურული პრემიის ფინალისტთა მოკლე სიაშია ივა ფეზუაშვილიც. ფსკერის სახარება მისი პირველი რომანია, რომელზეც ავტორმა დაახლოებით 8 თვე იმუშავა. ტექსტი ბიბლიურ სლენგზეა დაწერილი და მიწისქვეშა თბილისის ისტორიას მოგვითხრობს, რომელიც რეალურ თბილისში მომხდარ ამბებსაც ირეკლავს. ფსკერის სახარება ქვია და არის თბილისის ფსკერში ჩასულ ადამიანზე, რა მთავარი გმირი, რომელიც ფსკერში ხდება და ჩახტომა ადვილია რა და ამ იქიდან მოსვლა ძალიან რთული და საერთოდ ხვდები რომ ამ თბილის ეს ფსკერი არ აქვს და რაც უფრო ღრმად ჩადიხარ და ძირს ვერ ეხები რა. სახარება იმიტომ არ დავარქვით რომ რაღაც ეპატაჟური რაღაც გამოსულიყო და გაყიდულიყო და რაღაც ეგ ჩემი თვითმიზანი არასდროს არ ყოფილა. უბრალოდ რეფერენსი არის სახარებებიდან აღებული და წერმაქ სტილში. და ძალიან მაგრად მოუხდა. წიგნის სათავე აქაც არის სპოილერი ამ რომანში ყავდება და ამის საილუსტრაციოდ რომ გარშემო ბევრი სპოილერი არის, თვითონ ყდაზევე არის დამალული 9 სპოილერი, საიდანაც ერთ-ერთი ეხება ამ წიგნს, მაგრამ დანარჩენი 8 არის ნაღმივით ჩადებული იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული სპოილერებისგან მკითხველის დაცვა ბექა ადამაშვილმა მათი წიგნის ყდაზე გამოტანით გადაწყვიტა. სათაური ამ რომანში ყველა კვდება, ერთი შეხედვით ყველაფერს წინასწარ გვიმხელს, თუმცა ამასთან ერთად არაერთ ინტრიგასაც ინახავს. ევროპის ლიტერატურულ პრემიაზე წარდგენა ახალგაზრდა მწერლისთვის კარგი შესაძლებლობაა საკუთარი რომანი არაქართულენოვან მკითხველსაც გააცნოს. მეტი შანსი რაც გაძლევს არის ის, რომ ითარგმნება მე ეს წიგნი, გამარჯვებული წიგნი უნდა ითარგმნოს ინგლისურად და ფრანგულად და ინგლისური ენა ის ენა არის, რომელიც გაცილებით ბევრი ადამიანმა იცის სოფლიოში ვიდრე ქართული. შესაბამისად, ერთ-ერთი მთავარი мотиваცია გარდა ფულადი პრემიის, რომელიც ასევე სოლიდური არის ის, რომ უფრო ფართო აუდიტორიაზე გადიხარ გამარჯვების შემთხვევაში.
ევროპის ლიტერატურული პრემიის ფინალისტთა მოკლესია მწერალთა სახლის დირექტორმა ნატა ლომოურმა სპეციალური ჟიურის კიდევ 4 წევრთან ერთად შეარჩია. კონკურსში ქართულმა გამომცემლობებმა სულ 9 მონაწილე წარადგინეს. ფინალში კი 3 საუკეთესო გადავიდა. კონკურსში გამარჯვება ავტორისთვის ევროპულ ლიტერატურულ წრეებთან სათანამშრომლოდ ახალი გზების გახსნას ნიშნავს. ძალიან დიდი საშუალება ექნება მწერალს, თუ ის იქნება აქტიური და მისი აგენტი და გამომცემლობაც თუ იქნება აქტიური, რომ ძალიან ბევრ ევროპულ სხვადასხვა სტრუქტურებში, სადაც არის თქვათ თარგმნელობითი პროგრამები, ფესტივალები, აი ესეთ რაღაც ლიტერატურულ ფორუმებში ნამდვილად შეიძლება რომ გზა გაეხსნას. ევროპის ლიტერატურული პრემიის კონკურსს საქართველოს წელს პირველად უერთდება. რომელი ავტორი წარადგენს საქართველოს ბრიუსელში გასამართ ცერემონიალზე და ვინ გახდება 5,000 ევროს ჯილდოს მფლობელი, მაისში გახდება ცნობილი. და სანამ სტუმრებს შემოგვიერთებთ ჩვენ სტუდიაში, სანამ კიდევ რა თქმა უნდა დღეს აღნიშნავთ პირდაპირ ჩართვით წიგნისა და საავტორო უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს, მანამდე ბაჩივალიშვილი გვიამბობს ახლა საინტერესოს ინტერნეტიდან. მოკლედ მე ისევ რაღაცა ინოვაცია იქნება, ან ნოვაცია, ან ტექნოლოგია, ან კოსმოსი. ძალიან მაგარი ამბავია ტესლას მფლობელებისთვის, რომლებიც საქართველოში არცებ ბევრი არიან, მაგრამ ეს გამოსწორდება მალე. მოკლედ შევიპარე ილონ მასკის ტვიტერზე და აღმოვაჩინე რომ გუშინ გამოუცხადებიათ დედამიწის დღეს, ესე მიდის, დედამიწის დღეს გილოცავს ილონ მასკის მშობლიური პლანეტის დღეს გილოცავთო და მერე უცბად აცხადებს რომ 22 დღეს არის მოკლედ ავტონომიური მანქანების ავტონომიის დღეო. ესე დაარქვეს და რას გულისხმობდა ახლა ეს? შეკრიბეს ინვესტორები და უნდა გაეცნოთ მათთვის რაღაცა გეგმები, რა სიახლეები, ვითომ. სინამდვილეში მოაწყოს პრეზენტაცია ახალი სუპერკომპიუტერის ან პატარა ჩიპის, რომლის მეშვეობითაც თქვენი ტესლა შეძლებს სრულიად ავტოპილოტზე გადასვლას. და ასევე წარმოადგინეს ვიდეო, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, როგორ დადის ახალი FSD, ანუ fully automated fully self-driving Tesla, ანუ სრულიად თვითმართვადი Tesla ტრასაზე. მოკლედ ამას მოყვა მთელი ერთი ამბავი და სატესტო გასეირნებებიც, ასე ვთქვათ, სტუმრებს დაურიგეს ბეჯები, სპეციალური წითელი Tesla-s ლოგოთი, სადაც ეწერა ნომრები 001, 002, 003 და ყველამ ცალ-ცალკე თავის ნომრების მიხედვით, ან რიგის მიხედვით გაატარეს ავტოპილოტი, გაატარეს რა, Tesla-მ გაატარა ეს სტუმრები. მოკლედ ძალიან მაგარი ამბავია რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი იმიტომ რომ წლებია ილონ მასკი ამბობს რომ აი ეხლა ერთ თვეში გვექნება, აი წლის ბოლოს გვექნება ავტოპილოტიო, აი და საბოლოო ჯამში მოახერხეს და დაასრულეს ავტოპილოტი. მეორე იმიტომ რომ ეს საცოვევის პრობლემას აღმოფხრის და თან უფრო უსაფრთხოს გახდის ყველასთვის ტრასაზე და ქალაქში სიარულს. მოკლედ ამ მომენტისთვის ეს იყო ძალიან სასიხარულო ამბავია, მე პირადად ძალიან გამიხარდა და Tesla ვისაც ყავთ ძველი მოდელი არის ნერვიულოდ რეტროფიტის ფუნქციით, ანუ მათ ყველა Tesla-ს აქვს hardware-ი, რომელიც შეუძლიათ გადააკეთონ, ჩიპით ჩაგისვავენ მანქანაში და ჩვეულებრივად ავტოპილოტი თქვენს გექნებათ. არც მანქანა, არც ჩიპი. და საერთოდ მარტო ვერ ვიჯერებ, რომ უკვე ამ ეპოქაში ვარ. ეხაც რომ უყურებდი რაღაცნაირად, ხო, როგორ მოძრაობს ეს მანქანა და რა თქმა უნდა, მაგ რაღაცა შიშები, ხო, ხა ავტოპილოტზე როცა მიდის, ხო, ძალიან რთულია ენდო ბოლომდე ტექნოლოგიას, მაგრამ ნუ როცა ამის უკან Tesla დგას, ალბათ უფრო ადვილი ამის გააზრება. 23 აპრილი წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღეა. იუნესკოს ტრადიციას საქართველოს წელსაც უერთდება და ამ დღეს სხვადასხვა ღონისძიებით აღნიშნა. წელს ეპიცენტრი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეა, საიდანაც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხვარაძე. სანდრო, მოგესალმები, რა იგეგმება დღეს წიგნის და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღის აღსანიშნად? შუადღემშვიდობის, ნინო, მოგესალმებით.
მოგესალმებით მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ეზოდან, სადაც დაახლოებით 9 საათში დაიწყება წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღის გახსნის ცერემონია. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წინ უკვე იწყება სტენდები, სადაც 20-ზე მეტი გამომცემლობა იქნება წარმოდგენილი და აქ მოსულ სტუმრებს შეეძლებათ ამ გამომცემლობების წიგნების დათვალიერება და შეძენა. ასევე სწორედ ამ ეზოში დღის განმავლობაში დაგეგმილია წიგნთან განათლებასა და საავტორო უფლებებთან დაკავშირებული არაერთი სხვადასხვა აქტივობა. ჩვენ ახლა გვიერთდება წიგნის გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა ჯობავა, რომელიც უფრო მეც მოგვიყვება თუ რა მოხდება დღეს აქ. მოგესალმებით გვანცა, რომ გითხრათ კონკრეტულად რა ღონისძიებები იქნება დღეს ამ ეზოში. მოგესალმებით, გილოცავთ პირველ რიგში წიგნის და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღეს. ჩვენთვის ძალიან ტრადიციული და მნიშვნელოვანი ღონისძიებაა განსაკუთრებით წიგნის კითხვის პოპულარიზაციის კუთხით. ტრადიციულად გვაქვს ორ ნაწილიანი, ასე ვთქვათ, ეს ღონისება ეს ერთი იქნება 7 საათამდე 20-მდე ქართველი გამომცემელი თავიანთი წიგნებით მოაწყობს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მოპირდაპირ მხარეს მიმდებარე ტერიტორიაზე. გამოფენა გაყიდვას ასე რომ ნებისმიერ დამთვალიერებელს შეეძლება წიგნების შეძენა და მით უფრო რომ სწორედ გიორგი კეკელიძის ინიციატივა იყო რომ წელს გვაქვს ასეთი კამპანია აჩუქე წიგნი და ვისაც გინდათ რომ აჩუქოთ წიგნი დღეს სწორედ შეგიძლიათ წიგნები ჩვენთან შეიძინოთ და მეორე ნაწილი მოხდება ზუსტად აი ამ ბაღში, სადაც 7 საათამდე ასევე მთელი დღის განმავლობაში გვექნება ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება. განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს რა თქმა უნდა მოზარდებზე და მათთვის, იმისთვის რომ რაღაცნაირად სახალისოდ და თამაშით და ბევრი სხვა მიდგომით შევაყვაროთ მათი წიგნის კითხვა. გვექნება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, აქ იქნებიან დღეს ქართველი მწერლები, მთარგმნელები, ლიტერატორები, ასევე მასწავლებლები და სხვადასხვა ესეთ მომიჯნავე სფეროების წარმომადგენლები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ წიგნზე და ლიტერატურაზე ისაუბრებენ დღეს აქ. მადლობა გვანცა. ასევე ჩვენთან ერთად არის საბავშვო მწერალი ირმა მალაციძე, რომელიც დღევანდელი ერთ-ერთი ღონისძიების გამოუცემელ ავტორთა გამოფენის ორგანიზატორია. მოგესალმებით, ქალბატონო ირმა, რომ გითხრათ, ვინ იქნებიან ის ავტორები, ვინც დღეს აქ მოსულ სტუმრებს თქვენ სტენდთან დახვდებიან და რას ნიშნავს ეს სახელი გამოუცემელ ავტორთა გამოფენა? მოგესალმებით, ესე გამოუცემელი წიგნების გამოფენას უკვე 10 წელია საბავშვო ლიტერატურის განვითარების ფონდი ატარებს, რომელსაც მე ხელმძღვანელობ. ეს იდეა მე და მარიამ ციკლაუს დაგვებადა 10 წლის წინ და ეს იყო მოტივირებული იმით, რომ საბავშვო ავტორებს და ზოგადად ავტორებს უჭირთ ხოლმე ურთიერთობა გამომცემლებთან, არიციან როგორ გააკეთონ პრობლემაა ზოგადად საბავშვო წიგნის გამოცემა საქართველოში. ქართველი ავტორებისთვისაც ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ რაღაც შუამავლის როლი ესე ვთქვათ შეგვესრულებინა და ასე ტექსტებს პირდაპირ აი ესე ამობეჭდელ ტექსტებს ავტორები გვაწვდიან, ჩვენ ამას გამოფენაზე დებთ და შემდეგ გამომცემლები ათვალიერებენ და ირჩევენ წიგნებს. ახლა ვერ ვიტყვი რა წლის განმავლობაში ძალიან ბევრი წიგნი გამოვიდა ამ ჩვენი გამოფენის სწავლობით, მაგრამ ორი წიგნი ნამდვილად შეიქმნა, ეს იყო ვასებულეურის ზოოპარკი და ეხლა გამოდის ლელა ცუცქირიძის ერთ-ერთი წიგნი, რომელიც ჩარშან გასულ წელს ჩატარებულ გამოფენაზე შეარჩია გამომცემლობა შემეცნებამ. ჩვენ უკვე რამდენი 5 წელია დაახლოებით მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ვატარებთ ამ გამოფენას და ყოველ ჯერზე ძალიან დიდი აქტივობა ავტორების მხრიდან. ეხლაც დაახლოებით 25 ავტორი მონაწილეობს და ყველანაირი ჟანრი გამოგვაქვს, ანუ პროზა, პოეზია, თარგმანი, დრამატურგია, საბავშვო პიესებიც. აი მაგალითად ეხლა აქ მიჭირავს ეგ ალექსილი ანაბანა, ოლგა ფაჩულიას, ეს არის თარგმანი იტალიურიდან მაია ტურაბელიძის. არის თამრი ფხაკაძის მშიშარა მეფე, დავით ალთუნაშვილის და ასე შემდეგ. ნინო ქოქოსაძე, ძალიან ბევრი ავტორია. მათ შორის ესე ვთქვათ ცნობილი ავტორებიც არიან და არიან დამწყები ავტორი. დათო ალთუნაშვილი მაგალითად დამწყებია, ჯერ წიგნი არ აქვს გამოცემული, მაგრამ იღებს მონაწილეობას. მადლობა ქალბატონო ირმა. კიდევ ერთი ღონისძიება, რაც დღეს აქ შედგება, გახლავთ დისკუსია სათაურით რუსული რბილი ძალა ქართულ ხელოვნებაში, რომელსაც წარუძღვება საქართველოს საავტორო უფლებების ასოციაციის თავმჯდომარე გიგა კობალაძე, რომელიც ახლა ჩვენს ეთერს უერთდება. დისკუსია გაიმართება კამპანიის არაინტელექტის ოკუპაციას ფარგლებში. მოგესალმებით ბატონო გიგა, ჩვენ ვიცით რომ რუსული რბილი ძალა დღეს ფაქტობრივად ყველა სფეროშია შემოსული. რა სიტყოდით საავტორო უფლებების კუთხით ქართულ ხელოვნებაში რუსული გავლენები როგორია?
გეთანხმებით სული ბილიძალა თითქმის ყველა სფეროში მოქმედებს და განსაკუთრებით იმ სფეროებში, სადაც წარმატებები და პოზიტიური განვითარება ხდება, საავტორო უფლებების სფეროს აბედნიეროდ საქართველოში დღეს წარმატებულად ვითარდება და სწორედ აქედან გამომდინარე რუსული ბილიძალაც აქტიური გახდა. დღეს შეხვედრაზე მე კიდევ ერთხელ მივაწოდებ ინფორმაციას დამსწრე საზოგადოებას ამ პროცესის შესახებ, იმ მექანიზმების შესახებ, რითაც ცდილობს რუსეთი, რომ გავლენა მოიპოვოს საქართველოში საავტორო უფლებების სფეროში, აღადგინოს ერთგვარი საბჭოთა კავშირის ფარგლები ამ სფეროში და ვესაუბრები ასევე იმ მექანიზმებზე, თუ როგორ შეიძლება ჩვენ ამისგან თავი დავიცვათ, რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ ის წარმატებული მაგალითი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს სახით ამ სფეროში შევინარჩუნოთ და კიდევ უფრო განვავითაროთ. მადლობა ბატონო გიგა. მე მაყურებელს ვეთყვი, რომ წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო თვე საქართველოში წელს უკვე მე-17-ად აღინიშნება. დღეს დაგეგმილი ღონისძიებები კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ეზოში საღამოს 7 საათამდე გაგრძელდება. და მან ორგანიზატორებს მაინც ეცოდინებათ, სანდრო, შენ თუ ვერ მოასწარი, შეგეხედა როგორი ამინდია, რამდენად წყალობს დღეს რუბლები ამ ღონისძიებას? ამინდი საკმაოდ ცივია, ნინო, თუმცა როგორც ვიცით, წვიმა არ არის გამოცხადებული და წიგნებიც არ დაგვისველდება, ასე რომ მათ ვისაც დღეს წიგნის ჩუქების დღის კამპანიას სურთ რომ შეუერთდნენ, შეუძლიათ მობრძანდეთ, შეიძინონ წიგნები და აჩუქონ შემდეგ ის თავიანთ მეგობრებსა თუ ნაცნობებს. დიდი მადლობა, სანდრო ცხვარაძე გვერდთვებოდა სასახლის ეზოდან. ახლა დროა გავიდეთ რეკლამაზე, სამაგიეროდ რეკლამის შემდეგ ჩვენ გიჩვენებთ, როგორ შეიძლება შესრულდეს ცანგალა და გოგონა დასარტყამ ინსტრუმენტებზე. ამ და არა მარტო ამ საინტერესო ვერსიას მოისმენთ და ასევე გაიგებთ და ნახავთ, ოღონდ ეს მოხდება ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ. ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში გავაგრძელეთ მუშაობა. დასარტყამ ინსტრუმენტებზე შესრულებული ცანგალა და გოგონა ქართველი მუსიკოსის რომან ლომთაძის ამერიკული ცხოვრება და ფოლკლორული ფანტაზიები. ეთერში გვერდდება მიშა ტალახაძე, რომელიც ჩვენს თანამემამულ მუსიკოს ლოს-ანჯელესში დაუკავშირდა. მიშა, რა შევიტყვეთ ამ მუსიკოსის შესახებ, როგორც ხვდები, ახლა უნდა გავიცნოთ ის, ხო? მოგესალმები ნინო, გრემის მფლობელი ცნობილი ამერიკული როკ ბენდის System of Down-ის ერთ-ერთმა წევრმა, დარონ მალაკიანმა 2008 წელს დაარსა ჯგუფი Scars on Broadway. სწორედ ამ ჯგუფის ერთ-ერთი წევრი, ქართველი დრამერი რომან ლომთაძეა ჩვენ დღევანდელი სიუჟეტის გმირი. რამდენიმე დღის წინ რომანმა Facebook-ზე ატვირთა ვიდეო, რომელსაც 9 მილიონამდე ნახვა აქვს. ამის მიზეზი კი მუსიკოსის მიერ შესრულებული ქართული ფოლკლორული ნაწარმოების არაორდინარული ვერსიაა. ჩვენ მუსიკოს ლოს-ანჯელესში დავუკავშირდით, ჩავწერეთ Skype ინტერვიუ და ახლა გადაცემაში პირველამდე მაყურებელი პირველად იხილავს თუ როგორ ცხოვრობს ჩვენი თანამემამულე სახლში, სადაც მუსიკალური სტუდია აქვს მოწყობილი. დრამზე შესრულებული ცანგალა და გოგონა, ვიდეო რომელმაც სოციალური ქსელი ვირუსულად მოიცვა ქართველ მუსიკოს რომან ლომთაძეს ეკუთვნის. 90-იან წლებში საქართველოდან ოცნებების ასასრულებლად წასული დრამერი, ცნობილი ამერიკული როკ ჯგუფის Scars on Broadway-ის წევრია. ამაზე ძალიან მუშაობდი, ყველაფერი მოამზადე, კამერები, სტუდიო აქ სახლში მაქვს, ყველაფერი მოამზადე და იმ დღეს ვიფიქრე, მოდი აბა ერთი ჯერ ცოტა მოვემზადო, ხო? და დაუკრა სხვა რაღაცები დაუკრა და ვცადო კამერები როგორ მუშაობენ, ხმა როგორ მუშაობს და ასე შემდეგ. ხასიათზე მომევიდა რატომღაც ქართული ხალხური მუსიკას რომ მოვსმინო იმ დღეს და აიგრე Georgian folk music მარტო დავწერე იმაში Spotify-ში, ესე გავაკეთე და პირველი რაც დავაჭირა იყო ცანგალა და გოგონა. ცანგალა და გოგონა დრამერის ერთადერთი ექსპერიმენტი არ არის. პოზიტიური გამოხმაურების გამო მუსიკოსმა გადაწყვიტა მსმენელისთვის კიდევ ერთი ფოლკლორული ნაწარმოები, არაორდინალური არანჟირებით შეეთავაზებინა. სოციალური ქსელის მომხმარებლები ამჯერად უკვე დასარტყამი ინსტრუმენტებით შესრულებულ შავლეგოს უსმენენ და აფასებენ.
ახალი ვიდეო გამოვუშვი, ქართული ხალხური სიმღერა გავაკეთე შაბლეგო ქვია. მე მინდა კიდე გავაკეთო, რადგანაც მე უკრავ სხვა ინსტრუმენტებზე, მე ვფიქრობ, რომ მე მინდა გავაკეთო კიდე რაღაცა სიმღერები, როგორც ჩემი ორიგინალური სიმღერები, ცოტა ქართულ სტილში. ესე იგი, ერთი წუთი. ეს არის ჩემი დასარტყამი ინსტრუმენტი. სხვათა ხებში რო წავიდეთ, პრინციპში ყველგან არის სტუდია, ჩემი მთელი სახლი. აქ როგორც ხედავთ, ყველგან გიტარები კიდია. ამ ოთახში აკუსტიკურ ინსტრუმენტებს ვწერ ხოლმე, მაგალითად პერკუსებს, კონგებს. აი ფანდური ბოლო დროს რო თბილისში ვიყავი. ფანდურზე დაკვრა შეგიძლია? ცოტა ხო. ეს არის Chelsea. Chelsea, say hi baby. არ უნდა, გაბურთულია რომ არ ველაპარაკები. ხო, ფანდურზე ხო, ეხლა როგორც პროფესიონალურად არ შემიძლია, მაგრამ ხო, ეხლა სიმღერას ვწერ, ორიგინალ სიმღერას და ფანდურს ვიყენებ ამ სიმღერაში. ამბობს, რომ ქართული კულტურა და ფოლკლორი მისთვის მნიშვნელოვანია, ამიტომაც შემოქმედებით ექსპერიმენტებს საომავლოდაც გააგრძელებს. სპეციალურად გადაცემისთვის პირველამდე. ცანგალადო გოგონა ერთადერთი ნაწარმოები არ არის, რომელიც რომან ლომთაძემ დასარტყამ ინსტრუმენტებზე შეასრულა. როგორც მუსიკოსმა სიუჟეტშიც აღნიშნა, Facebook-ზე შავლეგოს საკუთარი ვერსია გამოაქვეყნა. და ახლა, სწორედ დრამერის მიერ ახლებურად არანჟირებულ შავლეგოს ტელეპრემიერას გთავაზობთ. იგი რა არის, არა სახში რო აქვს მოწყობილი ეს და რაღაცა ესეთი ძალიან გახსნილი სივრცე აქვს. ეს არის რა მართლა რაღაცა უნიკალური საშუალება, რომ გქონდეს დიდი სახლი, მოაწყოს სარეპეტიციო. მე ამას იმიტომ საუბრობ ეხლა მიშა, რომ შენ ალბათ იცი, რომ ჩვენთან თანამედროვე ჯგუფებს სწორედ ეს სარეპეტიციო სივრცეები უჭირთ ძალიან და აქ კიდევ ერთხელ თითქოს რაღაც არ მინდა ამის აღიარება, მაგრამ ვწუნდებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და კერძოდ ლოს-ანჯელესი მართლა რაღაცა ოცნებების ასრულების ქვეყანაა რა. მთავარია, რომ ამ ადამიანმა იპოვა თავის თავი, ცხოვრობს ამ საკრავებში,
და ეხა მისი ეს იმპროვიზაციები და რაღაც ეს ქართული მონატრებული მუსიკა და მასთან ჭიდილი და ჟინი შენთვის აღმოჩნდა შენი რეპორტაჟის გმირად გავიცანით და აღმოჩნდა შენთვისაც რაღაცა საინტერესო. დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგვაწოდე რომან ლომთაძეზე ინფორმაცია და გაგვაცანი ჩვენი ქართველი ემიგრანტი ლოს-ანჯელესიდან. დღეს ასევე ჩვენი მაყურებელი გადაავლებს თვალს თბილისურ აივნებს ერთ-ერთი ფოტოკონკურსი გაიმართა ამ თემაზე, მაგრამ თემას გავშლით აუცილებლად ხელოვნებაცოდნესთან და არქიტექტორთან ერთად იმისთვის რომ გავიაზროთ რატომ ამაყობს თბილისი თავისი ძველი უბნებითა და განსაკუთრებით ლამაზი გადმოკიდებული რიკულებიანი აივნებით. ასევე დავაგემოვნებთ სააღდგომო პასკებს, ეს მოხდება ყველაფერი ჩვენი არხის პირდაპირ ეთერში, ოღონდ დღის ამბების შემდეგ ახლა კი გიორგი კიკაბიძესთან გადავალ ესტაფეტას. დინო კიდევ ერთხელ მოგესალმები, ახალ ამბებს მოკლე 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. ზესტაფონის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატის ვახტანგ რობაქიძის მხარდამჭერის გიორგი ქამუშაძის მანქანას გუშინ გვიან ღამით ცეცხლი გაუჩნდა. როგორც რობაქიძე და მისი ადვოკატი აცხადებენ, მანქანა მიზანმიმართულად დაწვეს და ქმედება შუალედურ არჩევნებს უკავშირდება. ვინაიდან მანქანით მათ საარჩევნო ბუკლეტები და ბანერები თბილისში დღეს დილით უნდა გადმოეტანათ. რობაქიძის უფლებადამცველის დავით ჭუმბაძის თქმით, მათი მხარდამჭერების მიმართ ზესტაფონში ზეწოლა ხშირად ხორციელდება, თუმცა ვისი მხრიდან ამას ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებს. ვახტანგ რობაქიძე და მისი მხარდამჭერები ამ წუთებში ზესტაფონში პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე იმყოფებიან. დაახლოებით ღამის პირველ საათზე ჩვენი მხარდამჭერის ავტომობილი გაუჩნდა ცეცხლის საერთო ვითარებაში. მანქანა იყო გამორთულ მდგომარეობაში და არანაირი მიზეზი არ არსებობდა იმის რომ ცეცხლი დაგედებოდა. ეს მანქანა დღეს უნდა დაუსულიყო თბილისში, უნდა დამოიღო იქიდან ჩვენი მერობის კანდიდატის პლაკატები და ბუკლეტები, საარჩევნო პროგრამა. შესაბამისად ეს მანქანა დღეს გაჩერდა. ვიმყოფებით პოლიციაში, სადაც გამოგიცხვა მიმდინარეობს ამბიროვნების, ჩვენი მხარდამჭერის, ფაქტიურად ზეწოლას ნიშნავს ჩვენი მხარდამჭერების ადამიანების მიერ, ვინც ეს აკონტროლებს რეალურად სიტუაციას ქალაქ ზესტაფონში. ქართული ოცნების მმართველობის პირობებში საქართველოს სახელმწიფო ვალი გაორმაგდა. 2019 წლის ბიუჯეტის კანონის მიხედვით მთავრობა მილიარდნახევრიანი ლარის მოცულობის საგარეო და 500 მილიონიანი ლარის მოცულობის შიდა ვალის აღებას გეგმავს. საგარეო ვალის უდიდესი ნაწილი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების, შქაროსნური მაგისტრალის ახალი გვირაბებისა და გზების აშენებას მოხმარდება. თუმცა ამ ახალი ვალის აღების შედეგად საქართველოს მთავრობის მთლიანი ვალდებულებების ნაშთი თითქმის 20 მილიარდ ლარს მიაღწევს, რაც 114%-ით მეტია იმაზე, რაც საქართველოს 2013 წელს ჰქონდა. სახელმწიფო ვალის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გაასაჯაროვა. ამ თემის ირგვლივ კითხვა ჟურნალისტებმა მამუკა ბახტაძეს დაუსვეს, თუმცა პრემიერმა საუბარი ამ თემაზე არ ისურვა. რატომ იზრდება სახელმწიფო ვალი და როგორია პოლიტიკური შეფასებები, ვრცლად გიყვებით პირველზე. სახელმწიფო ვალის მინდა კითხოთ 2013 წლის შემდეგ ვის წინ იქნება პრეზიდენტი და ყველა კითხვას გავსვათ პასუხს. კარგად, ნახვამდის. უკვე მეორე დღეა პანკისის ხეობაში საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. იმ ადგილას, სადაც სპეცდანიშნულების რაზმი და პანკისელები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ახლა სიმშვიდეა. თუმცა ადგილობრივების უსაფრთხოების მიზნით ადგილზე სამართალდამცველები ისევ რჩებიან. სამი დამწვარი მანქანა, რომელიც სამართალდამცველებს ეკუთვნოდათ, პოლიციის ეზოში გადაიტანეს. ჰესის მშენებლობა კი შეჩერებულია იქამდე, სანამ პანკისის ხეობაში მის აშენებას პანკისელების ძირითადი ნაწილი არ დათანხმდება. პანკისში ამბობენ, რომ თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო მოსახლეობის დაკავებას დაიწყებს, ხეობაში პროტესტის უფრო დიდი ტალღა დაიწყება. ამ ეტაპისთვის ხეობაში შეიძლება რომ თქვათ მშვიდობა, მაგრამ ძალიან დიდი დაძაბულება არსებობს. ჯერ ისევ, რადგან ჩვენ ყოველდღიურ მოსახლეობა ყოველდღიურ მოლოდინშია, რომ დაიწყება დაკავებები, განსაკუთრებით ანუ გახარიას რამდენიმე განცხადების შემდგომ, ეს კიდევ და უფრო მეტი წნეხია და ყოველდღიურად ველოდებით ამ ნაბიჯებს და რაც შეეხება მოსახლეობის განწყობას, მოსახლეობის განწყობა არის ის, რომ თუ დასაჭერია, ყველა უნდა დაიჭირონ. დაკავებების სერია თუ დაიწყება, ვფიქრობ, რომ ძალიან
ცუდი შედეგი ექნება ამას, პროტესტი იქნება ადგილობრივებში, რადგან თავიდანვე ყველა მინისტრმა, ვინც კი ამაზე განცხადებას აკეთებდა, იქნება, პრემიერ-მინისტრიც კი მივიდა, ყველა ფაქტობრივად გამორიცხავდა ძალის გადამეტებას. ყველა ვინც აქციაზე იმყოფებოდა, უბრალოდ ერთს როდესაც დააკავებდნენ, ადგებიან, ჩავლენ და თვითონ ჩაბარდებიან პოლიციას აბსოლუტურად ყველა ვინც აქციას დაესწრო. გამოწვევა მიღებულია. ევროპული საქართველოს გიორგი გახარია შეთავაზებას იღებს და ძალოვან მინისტრს ყავაზე ეპატიჟება. ელენე ხოშტარია პირველ პოლიციელს ყავას პირადად მოუდუღებს და შეკითხვებსაც ბანკისის ხეობაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით სწორედ ამ ფორმატში დასვამს. თუ ევროპული საქართველოს რომელიმე ლიდერს დამატებით სურს ჩემი ნახვა, შეუძლია დამპატიჟონ ყავაზე. ასე გამოეხმაურა გიორგი გახარია საპარლამენტო ოპოზიციის მოთხოვნას საკანონმდებლო ორგანოში მის დაბარებასთან დაკავშირებით. მოვისმინოთ უფრო ვრცლად, რას პასუხობენ გახარიას ევროპულ საქართველოში. დღეს შინაგან საქმეთა მინისტრთან არის ძალიან სერიოზული კითხვები და მას მოუწევს ძალიან სერიოზული პასუხების გაცემა. ოღონდ თუ მას აშინებს კომიტეტის კედლები და თუ მას აშინებს კომიტეტში და პარლამენტში მოსვლა, ნებისმიერი ადგილი დაასახელოს, ნებისმიერი დრო დაასახელოს, ერთადერთი ჩემი პირობაა, რომ ჩემი ხელით მოდუღებული ყავა უნდა დალიოს და ყველა კითხვას გასცეს პასუხი. უკრაინის უარი მიხელ სააკაშვილს სასაცილო სამსახურში აცხადებენ, რომ სააკაშვილს უკრაინაში შესვლის კანონიერი საფუძველი არ აქვს. ექს-პრეზიდენტმა და ოდესის ყოფილმა გუბერნატორმა უკრაინაში დაბრუნების მზაობა არჩევნებში ვლადიმერ ზელენსკის გამარჯვების შემდეგ გამოთქვა. უკრაინის სასაცილო სამსახურის განცხადება სააკაშვილის სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. ვიდრე პოროშენკო პრეზიდენტია, არც ველოდის სასაცილო სამსახურისგან სხვა პასუხს არ აუშავს, კიდევ ცოტას მოვითმენ ამდენი ხნის ლოდინის შემდეგ წერს სააკაშვილი Facebook-ში. გაუღებს თუ არა უკრაინის კარ ზელენსკის სააკაშვილს ჯერჯერობით უცნობია, სავარაუდოდ ყველაფერი ინაუგურაციის შემდეგ გამოჩნდება. ვლადიმერ ზელენსკიმ რამდენიმე კვირის წინ თქვა, რომ მიხელ სააკაშვილისნაირი ადამიანის დახმარება ყველას დასჭირდება. Унижают людей по приказу своего президента из барыги олигархов. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბებს უფრო ვრცლად 13 საათზე ეთუნაინც პირველი წარმოგიდგენთ, ასე რომ დარჩით პირველზე. დღის ამბებს ამ დრომდე გემშვიდობებით. დღეს წიგნის დღეს გაგაცნობთ ადამიანს, რომელმაც მთელი ცხოვრება წიგნების გარემოცვაში გაატარა. მადანა ქუთაშვილი თითქმის ნახევარი საუკუნეა, რაც საჯარო ბიბლიოთეკაში მუშაობს, ამბობს, რომ გუდიაშვილის ქუჩის 5 ნომრის ფანჯრებიდან მის თვალწინ საქართველოს უახლესმა ისტორიამ ჩაიარა. შეიცვალა თაობები, ადმინისტრაცია. ერთადერთი, რაც უცვლელი დარჩა, ბიბლიოთეკის სიყვარულია, რომლის გარეშეც სიცოცხლე ვერ წარმოუდგენია. ნახეთ ნონა ღურჭუმელიძის ჩანახატი. ბიბლიოთეკაში მუშაობ 1972 წლიდან. ბიბლიოთეკაში მოვედი სკოლის მერხიდან. დროცვლის, ასაკიცვლის თავისთავად ადამიანს და მე შევიცვალე და ბიბლიოთეკაშიც ბევრი რამე შეიცვალა. ეს არის ქართული წიგნსაცავი, სადაც მთელი წლები ვიმუშავე. კომუნისტების დროს ოპერა როცა დაიწყო, ჩვენ შეგვეძლო, მაგრამ ყოველ ღამეს ვათებდით მორიგეობით და შენობას გარს უვლიდით, რომ ვინმეს რამე ვანდალიზმი არ ჩაედინა. მახსოვს გაჭირების წლები კომუნისტების პერიოდში, არა ხელფასი, არა გათბობა, არა ტრანსპორტი, დუდბეში ცხოვრობდი იქედან და ზოგი გდანიდან, ზოგი ქალაქის ბოლოდან ფეხით მოვდიოდით სამსახურში. ენთუზიაზმზე დავდიოდით, ასე რომ ვთქვათ. და ალბათ ყველას უყვარდა, მარტო მე კი არა, უმრავლესობას. სამსახური არ დაუტოვები, არ სხვაგან არ წასულა. იმის მერე რა თქმა უნდა გაუმჯობესდა პირობები. ბიბლიოთეკა მაშინ ვეკუთვნოდით კულტურის სამინისტროს და ეხლა ეკუთვნის პარლამენტს. ვერ წარმომიდგენია სხვაგან მუშაობა. ეხლა შეიძლება ცოტა ისე ჟღერდეს და ამის წინ ერთ მოძღვარს, რომელიც ჩვენი მკითხველია, ხუმრობით მკითხენით და საიქიოშიც თუა ბიბლიოთეკა მეთქი. ისეთი ურთიერთობა გვაქვს უკვე მკითხველებთან, რომელიმე დიდი ხანი რო არ გამოჩნდება. რეგისტრატურაში სადაც დაფიქსირებულია მისი მონაცემები, სახში დაგვირეკია, რომ ამდენი ხანი ან ავათხომ არ არის ან რაღაცა და ერთი მკითხველი მცრემლები მომადგა თვალებზე, ნათესავებს არ ვახსოვართ, თქვენ რო გახსოვართ და მოგვიკითხეთ. ეს აი სისხურცეულად დაკავშირებული ვართ უკვე დარბაზში რომ მუშაობ მკითხველთან.
და ისიც ოჯახის წევრივით არის. თან არის ისეთი კატეგორიის მკითხველები, როგორც მე მომდივარ სამსახურში, ისინი მოდიან ყოველ დღე ბიბლიოთეკაში. ასე რომ ასე შემორჩი ბიბლიოთეკა, სადაც ცხოვრების ნახევარზე მეტი მაქვს გატარებული. ეხლა გაჩვენებთ თუ როგორ მოდის მკითხველამდე წიგნი. აქედან იწყება საცავი. ეს არის პერიოდულ გამოცემათა ლიტერატურა. მივდივართ ქართულ წიგნსაცავში. ჩვენი ვერაც მოვიდა, რომელიც ხანგრძლივი დროის მანძილზე უანგაროდ ემსახურება ბიბლიოთეკის მკითხველებს. აპრილს ქრისტიანული სამყარო აღდგომის დღესასწაულს აღნიშნავს. ტრადიციის თანახმად ამ დღესასწაულზე თითქმის ყველა ქართულ ოჯახში საღდგომო სუფრა იშლება და მისთვის მზადება რამდენიმე დღით ადრე იწყება. სუფრაზე ძირითადი მთავარი კომპონენტი შეღებილი კვერცხი და პასკა გახლავთ. განსაკუთრებული უპირატესობა კი ძირითადად ოჯახში გამომცხვარ პასკას ენიჭება ხოლმე და საკონდიტრო კომპანია სანდომი მომხმარებელს სწორედ ასეთ საოჯახო პასკას სთავაზობს. როგორი უნდა იყოს საოჯახო ტრადიციული პასკა და როგორია მისი მომზადების წესი. რეცეპტი სანდომის მთავარმა ტექნოლოგმა ჩვენ ჟურნალისტს გაუზიარა. მალე ჩვენ ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავთ. მილოცვასთან და აღნიშვნასთან ერთად ტრადიციულად ოჯახებში საღდგომის სუფრის სამზადისიც იწყება, რომლის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტიც პასკაა. პასკა კი აუცილებლად გემრიელი უნდა იყოს. პასკა სხვადასხვა სახეობის არსებობს და თითოეულს საკუთარი გემოვნური თვისება აქვს. თუმცა ძირითადად მათ ორი ტიპის მიხედვით ყოფენ. ეგრეთ წოდებული იტალიური პასკა, რომლის ცომსაც ჰაეროვნება და ფხვიერება ახასიათებს და საოჯახო ტრადიციული პასკა, რომელიც მეტად ნოყიერი და ზომიერად ნოტიოა. ოჯახში გამომცხვარი პასკის ტრადიციული გემო. სწორედ ეს მიზანი დაისახეს საკონდიტრო კომპანია სანდომში. იმისთვის, რომ საოჯახო პასკა გემრიელი გამოვიდეს, აუცილებელია ზუსტად დავიცვათ წესები და ვაკონტროლოთ პასკის ცომის მოზოვის ხანგრძლივობა, ცომის ტემპერატურა და გულსართის შემადგენლობა. ტრადიციული პასკა არ უნდა იყოს გამომშრალი. უნდა იყოს ტენიანი და აუცილებლად უნდა იყოს მძიმე. თუ გინდა რომ საოჯახო პასკა მიიღო და გემრიელი პასკა მიიღოთ, აუცილებლად ცომი უნდა მოიზიდოს 35 წუთის განმავლობაში და აუცილებლად უნდა შემოწმდეს ცომის ტემპერატურა. ცომის ტემპერატურა უნდა იყოს 30 გრადუსი. და ამასთანავე პასკის ცომის გულსართი ყველა შემადგენლობა უნდა აიწონოს. ეს იქნება ცუკატი, ეს იქნება ქიშმიში, ვანილი, შაქრიანობა, ცხიმი თუ ასე შემდეგ. კომპანია სანდომი მომხმარებელს 6 განსხვავებული სახეობის ზომის და წონის სააღდგომო პასკას თავაზობს. მათი გაფორმება შოკოლადის მინანქრით, კარამელით, შაქრის პუდრით ან ცუკატებით, იგივე დაშაქრული ხილით ხდება, მაგრამ მთავარი მაინც ცომის ამოყვანის დროა, რომლის ზუსტად დაცვაც პასკის ხარისხს განაპირობებს. პასკის ცომისთვის ჩვენ გამოყოფილი გვაქვს სპეციალურად თბილი ოთახი, სადაც პასკის ცომი ამოდის. თუ გვინდა რომ ჩვენ გემრიელი და კაი პასკა მივიღოთ, აუცილებლად ცომის ხანგრძლივობა უნდა იყოს 4-5 საათი. 4-5 საათი ეს არ უნდა დაირღვეს. ამიტომ საფუარს ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ 4-5 საათზე ადრე შევიდა ღუმელში, ჩათვალეთ რომ ის პასკა დაიფშქნება და აღარ იქნება ისეთი ნოტიო. ამიტომ საფუარი იმდენი უნდა მივცეთ, რამდენიც საჭიროა. ღუმელში ხდება 40-45 წუთის განმავლობაში ცხობა და შემდეგ გამოდის საკმაოდ გემრიელი პასკა. საოჯახო ტრადიციული პასკის რეცეპტი სანდომის მთავარ ტექნოლოგს ბესო ქეშელაშვილს ეკუთვნის, რომელიც 23 წელია საკონდიტრო წარმოებაში მუშაობს. ის რაც გაგვიზიარა, ბევრი ცდისა და მუშაობის შედეგად არის მიღებული. ყველა ტრადიციის დაცვით მომზადებული ტრადიციული სააღდგომო საკონდიტრო ნაწარმი დახლებზე რამდენიმე საათიანი კარგად დაგეგმილი ტექნოლოგიური ციკლის შემდეგ ხვდება, როგორც ყოველთვის სანდო და როგორც ყოველთვის გემრიელი.
ახლა მე მგონი დროა დავაგემოვნოთ ეს პასკა და გავიგოთ რატომ გვარწმუნებენ ამ წარმოების ხელმძღვანელები, რომ წლევანდელი პასკა კიდევ უფრო უკეთესია და ჯობია შარშანდელს. შემოგვიერთდნენ უკვე საკონდიტრო კომპანია სანდომის მარკეტინგის მენეჯერი თეკლა თალაკვაძე და ცოტნე ლაბარტყავა გააყიდვების სამსახურის უფროსი. მე ახლა გეტყვით გულახდივად, რომ ჩვენს ოჯახში ყოველთვის ცხოვრობდა პასკა, ძალიან პრეტენზიული ვარ და კარგად ვიცი თუ უნდა ვიყიდო გარეთ პასკა, როგორი უნდა იყოს. აი ხა ვუძლებთ თქვენ თავარ გამოცდას. უნდა ავიღო და შევამოწმო, რამდენად მძიმეა ეს პასკა, იმიტომ რომ წონით განისაზღვრება მისი საოჯახო ტიპი, ხო? ნუ ავიღოთ ეს მაგალითად. საკმაოდ. ხო, ეხლა შეიძლება ვისაც არ მიუქცევია ამისთვის ყურადღება, ვერც მიხვდეს რას ვაკეთებ, მაგრამ დიასახლისები ხვდებიან ეხლა. აშკარად იმაზე მძიმე არის ხელში აღებისას, ვიდრე გარედან ჩანს მისი ზომა და წარმოსახვა წონასთან მიმართებაში. ეს უკვე ძალიან სასიამოვნო ნიშნავს იმას, რომ პასკა არის ნოტიო და გათვალისწინებულია ეს ოჯახური ცხობის პრინციპი. ეხლა მოდით გავჭრათ, ხო? აუცილებლად. პასკის გაჭრა საერთოდ აღდგომამდე არ მიყვარს, მაგრამ ამ შემთხვევაში დეგუსტაცია აუცილებელია. შეგახსენებთ, რომ პირველ რიგში უნდა გავსინჯოთ, იმიტომ რომ თუ თქვენს ოჯახში არ ცხება პასკა, მაშინ უნდა იცოდეთ, რომელი უნდა შეიძინოთ თან საკმაოდ დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ამ დღეებში უხვად იჭმევა ჩვენს ოჯახებში. მოსული სტუმრებიც მიირთმევენ და რაც ყველაზე მთავარია, ხშირად სწორედ სტუმრათაც მივდივართ პასკით, არა? დაგადუმეთ ხო ცოტა ხანი, მაგრამ მე მგონი სხვანაირად არ ღირს ჩვენი საუბარი, თუ მე ხა არ გავჭერი და არ ვნახე შიგნით როგორია. შევეცდები რომ მაყურებელსაც ვაჩვენო. საკმაოდ მჭიდროა, არ არის ესეთი ბევრი ჰაერი შიგნით, როგორც ხვდებით ამ უფუების დროს ბევრ ჰაერს იჩერებს ცომი და ამ შემთხვევაში საკმაოდ კარგად არის დაცული ეს ბალანსი. სურნელით. აქ მეცა ახლა პასკის. ხო, გეცემა, იმიტომ რომ აქ ჯავზის სანელებელი იქნება, ძალიან კარგად მკვეთრად ილიც, ვანილიც. ფერზეც ძალიან კარგია, ესეთი მოყვითალო, რა თქმა უნდა, ვინც ოჯახში აკეთებს, შეამჩნევით, რომ როცა სოფლის კვერცხით ამზადებთ, გაცილებით უფრო ყვითელი გამოდის, მაგრამ ფერი ნამდვილად ვერ დაეწუნება, ეხლა გარეთ ნაყიდ ამ პასკას. ეხლა მოდით ამიხსენით პირველ რიგში, რატომ გონიათ, რომ წელს უკეთესი პროდუქტი გაქვთ ვიდრე შარშან? მუდმივად მიმდინარეობს პროდუქტის დამუშავება და ახვეწა. ეს არის ტექნოლოგიური პროცესი, რომელიც არ არის ჩამოყალიბებული, არ არის რაღაც სტანდარტებში ჩასმული. როგორც ბატონმა ბესომ აღნიშნა, მუდმივად ჭირდება ამ პროდუქტის ხარისხის სჭირდება დახვეწა. შესაბამისად, მიმდინარეობს ყოველწლიურად ტარდება სხვადასხვა ცდები და ახალ-ახალი ნიმუშებს ვამზადებთ იმისთვის და ვატარებთ დეგუსტაციებს, რომელიც იქნება უფრო მეტად მისაღები ხალხისთვის, რომელიც გაიმარჯვებს ესე რომ ვთქვათ ამ დეგუსტაციის პროცესში, ამ სახეობას, ამ ტექნოლოგიური პროცესით დამზადებულ პასკას ვანიჭებთ უპირატესობას. შესაბამისად, წლევანდელი პასკა, რომელიცაც ვამზადებთ, სწორედ ამ ტექნოლოგიურმა პროცესმა გვიჩვენა, რომ ეს იყო უკეთესი და შესაბამისად ჩვენმა მაყურებელმაც იხილა, რომ ნამდვილად კარგი, ესეთ რო ვთქვათ, ტრადიციული რეცეპტით დამზადებული შეკრული პასკა, რომელიც არ იფშნება და გემოვნური თვისებების, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკმაოდ კარგი აქვს. როგორც სხვადასხვა იგრძნობა სხვადასხვა სანელებლების სურნელი, ასევე საკმაოდ კარგად არის გაჯერებული დიდი რაოდენობით ქიშმიშით და ცუკატებით, რაც ჩვენი მომხმარებლისთვის არის საკმაოდ სანდომიანი და მათ სურთ, რომ რაც ადამიანებს გონიათ და ფიქრობენ, რომ რაც უფრო მეტი ცუკატი და ქიშმიში აქვს პასკას, ის არის უკეთესი. შესაბამისად, როგორც ჩვენს მომხმარებელს აქვს მოთხოვნა, ზუსტად ისეთ პასკას ვამზადებთ. რა კარგი იარაღად იყენებთ ამ სიტყვას სანდომიანი, კომპანია სანდომისთვის, ხო? კარგი იარაღია. იცით რა, ძალიან მინდა რომ გავსინჯო მხოლოდ პატარა ლუკმა, იმიტომ რომ შევაფასო მისი შაქრიანობა. საკმაოდ ტკბილია, მაგრამ ხშირად ძალიან ტკბილიც არის ხოლმე და მე შემიმჩნევია, რომ ამ სიტყვას მიღმა უნდა თქონდეს შენიღბონ ხო რაღაცა ისეთი ცოდვების ხვებმა და თქვენთან არის ძალიან კარგად დაბალანსებული ეს სიტყვო.
არ არის ძალიან გამოკვეთილია ეს არომატები, რომელზეც ვისაუბრე და ძალიან სასიამოვნო ბალანსია სხვათა შორის ახლა გემოზე უფრო მომეწონა. ცუკატებით არის ცალკე, როგორც მივხვდი, მე ხა ქიშმიშიანი გავჭერი, ხო? არის ქიშმიშებით და ცუკატებით ერთად? არა, ყველა პასკის შემადგენლობა არის ერთი და იგივე. ყველა პასკა შეიცავს ცუკატებს, ქიშმიშებს და სხვადასხვა სანელებლებს, რაც ტრადიციული რეცეპტი დასამზადებელ პასკისთვის არის საჭირო, მაგრამ განსხვავება არის ჩვენს ასორტიმენტში ორი სახის პასკა გვაქვს, როგორც შოკოლადიანი, ასევე უშოკოლადო. მხოლოდ და მხოლოდ შოკოლადის მინანქრის მოსხმაშია სხვაობა და ვიზუალში. და ეხლა მინდა კითხოთ ეს წონა აქ რაც მოიტანეთ ეხლა ვითვლი დაახლოებით 4-5 ტიპის არის ხო? ბავშვებისთვის როგორც წესი ჩვენს ოჯახებში ირჩევენ ხოლმე პატარებს, ხო, სახელობითი პასკებია ხოლმე და სუფრაზე ძალიან კარგია, როდესაც სხვადასხვა ზომა იყრის თავს სანთლებით. ძალიან რომანტიული და ისეთი საავტომო სუფრა გამოდის. ამ შემთხვევაში რამდენ გრამიანებია წარმოდგენილი? ჩვენ გვაქვს 11 სხვადასხვა დასახელების პროდუქტი, 150 გრამიდან 790 გრამამდე, როგორც შოკოლადიანი, ასევე უშოკოლადო პროდუქტი, შოკოლადო პასკები, როგორც სასაჩუქრე შეფუთვებში, ასევე არასასაჩუქრე შეფუთვებშიც. და იცით რა არის კიდე, ვინც პასკას აცხობს, კარგად იცის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფორმაში, რამდენ ცომს ჩაასხავთ. ეხლა ამან ძალიან გაადვილა საქმე ეს პერგამენტის ფორმებმა. მე მახსოვს თუნუქის ქილებში ვაცხობდით და ბევრ ოჯახში ასეც აგრძელებენ. აი ამ პასკაში იგრძნობა რომ გამოცხობის წინ ფორმაში როგორც წესი ასხავენ ხოლმე 1/3 ცომს, ზოგი ასხავს ნახევარს, ნახევრამდე ავსებს ფორმას. აი თუ გინდათ რომ ძიმე გამოვიდეს და ასეთია თქვენი მიზანიც, როგორც ჩანს ნახევრამდეა შევსებული და მერე უკვე ამორფებული. მოკლედ საკმაოდ ისეთია რა, ძიმე და რო არ ელოდები მაღაზიაში ნაყიდ პასკას რომ შეიძლება ასეთი მძიმე იყოს. ეს არის ნამდვილად სასიამოვნო. ტექნოლოგიებს აუმჯობესებთ და მაინტერესებს რამდენად ეყრდნობით ხოლმე ესე დროს უცხოელი ვთქვათ კონსულტანტების აზრს საერთოდ ხდება რაღაცა გაცვლა გამოცვლა ჩამოდიან ხოლმე თქვენთან? დიახ, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ უცხოელ კონსულტანტებთან, ტექნოლოგებთან, ახლაც ყავს მოწვეული ტექნოლოგები, ჩვენი ტექნოლოგებიც გადიან მათთან გადამზადებას და უცვლიან ერთმანეთს ასე ვთქვათ გამოცდილებას. და მუდმივად ხდება ახალი ტექნოლოგიების შემუშავება. რამდენად კონტროლდება ჩვენს ნაწარმზე? თქვენი საწარმოში ხარისხი? ჩვენს კომპანიას აქვს ISO 22000-ის საერთაშორისო სერტიფიკატი, რომელიც არის იმის დასტური, რომ ნამდვილად ვაწარმოებთ ხარისხიან და უსაფრთხო პროდუქტს. რა თქმა უნდა, ჩვენი პროდუქტი ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ ვართ ამ სერტიფიკატის მფლობელები და მომხმარებლის მიმართ ნდობა ეს ფაქტორი უფრო მეტად ამყარებს. შესაბამისად მუდმივად მიმდინარეობს სახელმწიფო მაკონტროლებელ ორგანოებთან თანამშრომლობა, რათა არ მოხდეს რაიმე გადაცდომა და მაქსიმალურად ვიყოთ დაცულები ყოველგვარი ხარისხის მიმართ შეუსაბამობას. თქვენ სოციალურ გვერდზე შემოვედი გადაცემისთვის რომ ემზადებოდით და მივხვდი ძალიან აქტიურია, რაღაცა არც მეგონა რომ ესეთი აქტიური ურთიერთობა და ინტეგრირება გაქვთ მაყურებელთან. დიახ, ძალიან მახარებს ის რომ ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ საწარმოო პროცესებით და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ისეთ სოციალურ აქტივობებში მაღალი ჩართულობა, როგორიც არის სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებები, თანამშრომლობთ აუტისტურ ცენტრებთან. ასევე ჩვენ ძალიან ბევრი გამომწერი გვყავს მართლა Facebook-ზე და სანდომელებს უწოდებთ მათ და აქტიურად არიან ჩართული, აი მაგალითად როცა ვქნით ახალ პროდუქტს, ხდება ერთად, მათთან ერთად ვატარებთ ინტერაქტიულ გამოკითხვებს, სახალისო გამოკითხვებს და აქტიურად მონაწილეობენ ამ გამოკითხვაში და ერთად ვარჩევთ როგორც აი ვთქვათ ამ პროდუქტის დასახელებას, ასევე დიზაინს. რამდენი წელია რაც სანდომი არსებობს და რა სიახლეებს გეგმავთ? სანდომი 2011 წლიდან შემოვირთდა აქტიურად სამომხმარებლო ბაზარს, მანამდე დასავლეთ საქართველოში ოპერირებდა მხოლოდ საწარმო, მაგრამ პროდუქტზე მზადმა მოთხოვნამ განაპირობა ის, რომ მალე აშენდა დედაქალაქშიც დიდი საწარმო და ჩვენ დღესდღეობით ვაწარმოებთ 100-ზე მეტი დასახელების პროდუქტს, ტკბილეულს
და წარმოდგენილი ვართ უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით. გვაქვს ძალიან კარგი სიახლეები, მაგალითად ახლა მალე ავაშენებთ საკუთარ ლაბორატორიას საწარმოს ტერიტორიაზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მუშაობთ მხოლოდ შემოწმებულ და სერტიფიცირებულ ნედლეულზე, მალე გვექნება საკუთარი ლაბორატორია, სადაც ჩვენ თვითონვე შევძლებთ ჩვენი ნაწარმის შემოწმებას. გარდა ამისა, გეგმავთ ასევე მალევე ტორტების გამოშვებას და შოკოლადიანი კონფეტების უფრო მრავალფეროვანი ასორტიმენტის შექმნა. და ბოლოს შეკითხვა, სად შეიძლება აი ყოველთვის შეძენა, რითაც გვეწვიეთ დღეს სტუდიაში და აქ სურნელი დატრიალდა მართლა ოპერატორები და საეთეროც ნერწყვებს ყლაპავენ და მეხვეწებიან ერთი პასკა ხო შეგვხვდება. სანდომის პროდუქტის შეძენა, როგორც პასკების, ასევე სხვა პროდუქტების შესაძლებელია როგორც უბნის მაღაზიებში, ასევე ყველა ქსელურ სუპერმარკეტსა თუ ჰიპერმარკეტში. ჩვენი პროდუქტი არის საქართველოს ყველა სავაჭრო ქსელში წარმოდგენილი და მოხმარებელს შეუძლია შეიძინოს და დააგემონოს ჩვენი პროდუქცია. მე სასიამოვნო კარგ გაყიდვებს გისურვებ პირველ რიგში და ბევრ კმაყოფილ მომხმარებელს. სანდომის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენთან მოსული საკუთარი ახალი პროდუქციით, რომელიც შევეცადეთ რომ ამ დროში თქვენთვის კარგად გაგვეცნო, ახლა უკვე ჯერი თქვენზეა და აგემოვნებთ თუ არა და გადაწყვეტთ თუ არა რომ ის მოხდეს თქვენი სააღდგომო სუფრაზე. ახლა კი პროფესორ დავით აბულაძის ოთხფეხა მეგობრებს გაგაცნობთ, ცნობილი ექიმის ოჯახში სრულფასოვანი წევრის სტატუსიც აქვთ და საკუთარი მრავალფეროვანი გარდერობიც. 4 სხვადასხვა ჯიშისა და ხასიათის ძაღლი და მათი ექიმი პატრონი. ნახოთ რუბრიკაში ჩვენი ოთხფეხა მეგობრები. Hello. მე ვარ დათო აბულაძე, ქირურგი, ექიმი. ძალიან გვიყვარს საერთოდ შინაური ცხოველები, მე შემეუღლებსაც, ბავშვებსაც და პრინციპში ბავშვობიდან მე საკუთარ სახლში ვიზრდებოდი, შემეუღლებს და სულ ყავდა ცხოველები. მე უფრო კატები მყავდა, შემეუღლებს უფრო ძაღლები. შემდგომ რა თქმა უნდა მეუღლის თემამ უფრო გადაწონა და ახლა 4 ძაღლი ვყავთ. მაგრამ თემა ესეთი არის, ჯერ პირველი ძაღლი შევიძინეთ 4 წლის წინ, მაილა. ჯეკრასელ ტერიერი, მაილა აბულაძე, ესე დაარქვეს, რომელიც საკმაოდ ისეთი წარმომავლობა აქვს, პასპორტი რომ ნახე, შემცხვა. ჯეკრასელ ტერიერი ყველა იცის, ძალიან ცნობილი ის არის კინოფილმი ნიღაბიდან, მასკადან. მაილო და მაილა და სახსუ დაახლოებით 80% ამ ჯიშის ძაღლებს თბილისში მაილა ქვია ალბათ. შემეუღლეს უნდა და მინიჩი ხუახუა კიდე და უკრაინიდან ვიყიდეთ როგორც მინიჩი ხუახუა, მაგრამ აღმოჩნდა ცოტა დიდი ჭიხუახუა, ანუ მეორე ჯიში. და გავიდა რამოდენიმე ხანი და ჩემმა გოგონამ გაიგო რომ თურმე სადღაც რამოდენიმე ოჯახი გამოიცვალა მეტისმა, ეს არის ექსკლუზიური ჯიშია, ექსკლუზიური მეტისია, რომელიც ჩვენ ბობო დავარქვით. და ეს არის შარული არის, რა ჯიშია მართალი გითხრათ ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია რომ ძალიან საყვარელი და ძალიან ჭკვიანი ძაღლია. ეს არის ესე ვთქვათ ყველაზე არისტოკრატული ჯიში ამ ჩვენ ძაღლებს შორის. ეს არის ვოლში, კორგი ვოლშ პემბროკი. ინგლისურზე დოფალს ხავს ეს ძაღლები 4 ძაღლი. ესეც უკრაინიდან ჩამოვიყვანეთ. მისი მამა მუშაობს იმაზე, რა ქვია, საბაჟოზე ოდესაში. ნარკოტიკებს ეძებს და ძირითადად ესენი არიან უფრო მეცხვარეს ტიპის მოდარაჯე ძაღლები არიან. ანუ ნაგაზები არიან ესენი უფრო და შესაბამისად ვთქვათ იმათ თუ უყვართ უფრო საწოლში დაწოლა ვთქვათ და ასე შემდეგ ეს თუ წევს კარებთან. შეგებება იციან სხვანაირად. ცნობენ მანქანის ხმას უკვე მე მგონი სანამ ვთქვათ მე ვარ სახში და ხათუნამ ხო უკვე შენი უცებ 4-ვე დაირაზმება და ესე აქ ჩამწკრივდება. მე ვიცი რომ ესე იგი ხათუნას მანქანა მალე გაჩერდება. წყალგაყვანილობის ხელოსანი ან ჩვენებურად სანტექნიკი ყავდა გამოსახებული და შესაბამისად
ორნი იყვნენ მოსულები და ჩემმა გოგონამ ესენი ჩაკეტა ქვემოთ, ბობო და ციდა. და უთხრა გააფრთხილა რომ თუ იბლითო ქვედა სართულზე არ შეხვიდეთ რა. რაცა ის ქონდა მილი ქონდა გამოსაცვლელი და ჩავალო მანქანაში ესმოდა და უცებ მესმის საღლების ყეფა ამ კაცის ყვირილი და ეს ნუ საკმაოდ ისე დიდი 300 მეტრა 80 სიმაღლე ახალანი ახალგაზრდა ვაჟკაცი და აყუდებული ყავთ ეს ერთ ხელში მილი უჭერავს მეორეში კრუჩი და მიშვერეთი და ესენი კიდე კაი ჩექმები ესვა და ეს ორივე პატარები რა ჩექმებზე მიგზარდა უბრალოდ გაწეცილი ყავდათ რა არასებობს ბოროტი ძაღლი, არასებობს ბოროტი კატა. შეიძლება იყოს ძაღლი აგრესიული, მაგრამ იმასაც თავისი მიზეზი აქვს. შესაბამისად, როდესაც ძაღლის შერჩევას დააპირებს, თქვა ადამიანი შვილისთვის იქნება თუ თქვა თავისთვის თუ ასე შემდეგ, უნდა გაითვალისწინოს თუ როგორ შეძლებს მის მოვლას. იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი ადამიანია პრაქტიკულად რომ გიყურებს გესაუბრება, რაც მეც ესაუბრები ძალს, მეც თითქოს ესმის. შენ და ყველაზე კარგი მსმენელები არიან დამერწმუნეთ, არასოდეს ესე ვთქვათ, არ შეგაწყვეტინებ, არასოდეს არ ეწყინება შენგან, გამორიცხულია რომ ძალს ალბათ რამე აწყენინო. თუ რაღაცა აწყენინო, 5 წუთში მოდის და გირიგდება. ეს არის ჩვენი ესე ვთქვათ ოჯახის წევრების, უმცროსი წევრების გარდერობი, ფეხსაცმელებით, ტანსაცმელებით, ქუდებით, ზამთრის, ზაფხულის, აუცილებელია, როდესაც ვთქვათ, მათ ასე იმებთ იგივე პარკებში და ასე შემდეგ, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, რომ ჰქონდეთ გარკვეული დასწრები, რომ არ გაცივდნენ და რეალურად შემიძლია ვთქვათ, რომ ისეულის ჩემი გოგო და ჩემი შვილები 4-ვე ამათ, რომ რეალურად არც ერთი სერიოზულად ავად არ გამხდარა ამ პერიოდში. ახლა ჩვენ ბაჩი გვირდება, რაღაცა აღმოაჩინე ახალი, ხო? როგორც ვიცით, ეს აჟიტირებული ძალიან. ჩვენ, ანუ დანაგვიანების პრობლემა სოფლიოში ძალიან დიდია და გადაჭრის ყველაზე ოპტიმალური ხერხი ქალაქის დაბინძურების არის მაინც გადამუშავება. ნუ დღესდღეობით რაც გვაქვს. მაგრამ ადამიანებს ხშირად თავისით გადამუშავება და სორტირება ეზარებათ ხოლმე სამწუხაროდ ვაღიაროთ. სახსნელად მოვიდა Row Cycle, ასეთი გადამამუშავებელი რობოტი, რომელიც ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით ახდენს სხვადასხვა მასალისგან დამზადებული ნარჩენების სორტირებას. ანუ ერთად-ერთ ურნაში აგროვებს, ძალიან სწრაფად მუშაობს და ის შექმნეს ლილიან ჩინმა, MIT-ის კომპიუტერული მეცნიერების და ხელოვნური ინტელექტის ლაბორატორიის ერთ-ერთმა მეცნიერმა და მისმა კოლეგებმა. ლილიან ჩინი ფიქრობს, რომ Row Cycle შეგვიძლია გამოვიყენოთ უნივერსიტეტებში, ბიბლიოთეკებში, ორგანიზაციებში, ნუ ის ადგილებში, სადაც ბევრი ადამიანი იყრის თავს და შეგროვებულ ნაგავს, სადაც ბევრი ეს ნარჩენები გროვდება, ჩვენი რობოტი ასე უცბად არავის ხელს არ შეუშლის და გადაალაგებს გემოზე და უფრო ოპტიმალურად მოახერხებთ მთელი კოლექტივი ნაგვის გადამუშავებას. ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენთანაც რომ ყავდეს პატარა რობოტი ეს ნარჩენების გადამუშავებელი, მე მგონი სახელსაც მოუფიქრებდით, არ გაგვიჭირდებოდა. ამ ეტაპისთვის ეს იყო და მე გემშვიდობებით ხვალამდე ვებამბების შემდეგ ჩართვამდე ამ. სხვათა შორის იცი რა, მე ვიცნობ პოსტსაბჭოთა სივრციდან ჩამოსულ სტუმრებს, თან არაერთი ქვეყნიდან, ორი ქვეყნიდან, რომელსაც უკვირთ როგორ მივახციეთ თბილისის ქუჩებში ასეთ სისუფთავეს. ანუ მათ ახსოვთ დაახლოებით 10 წლის წინ რა ხდებოდა და იმ კონტრასტის გადმოსახედიდან მიამბობდნენ ამას ზუსტად 1-2 კვირის წინ. და თან რომ ავლებენ პარალელს, რომ მათი ქვეყნის არ მიდეხო თქვა ეს ქვეყნები, მათი ქვეყნის დედაქალაქში როგორ ვერ მიაღწიეს ამ სისუფთავეს და ვერ გამოიმუშავეს, რაღაცა პასუხისმგებლობა მოქალაქეებმა, რომ ძირს არ უნდა დააგდო
თქვათ, ნამწვი არ უნდა დააგდო ქაღალდი, ხო? ეხლა ჩვენ ამაზე უკვე აღარ ვსაუბრობთ. მე ვფიქრობ, რომ ამ ჩვენ ცნობიერებაში მთავარი იარაღი იყო სწორედ სოციალური ქსელი, რომლიდანაც ჩვენ ძალიან კარგად ავიტაცეთ რა. ამიტომ ეხლა თქვა თუ დიფერენცირებაში მომეხმარებოდი რაც ხომ დაგვის და დარჩენების ტექნოლოგიებში არის ერთგვარი ხსნა. ხო, თავარია ჩვენთან როდი შემოვა ეს ტექნოლოგიები ან შემოვა კი. ამიტომ ისევ ჯერი ჩვენზეა ადამიანებზე. ახლა გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ თბილის და მის უმშვენიერეს აივნებს გადავხედავთ და ხელოვნებაცოდნესთან და არქიტექტორთან ერთად შევაფასებთ, რატომ არის ის ასეთი ლამაზი. ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში დავბრუნდით. სასტუმრო აივანში ძველი თბილისური აივნების ფოტოკონკურსის გამარჯვებულ და დაჯილდოება გაიმართა. კონკურსში მონაწილეობა მიიღო 1000-მდე როგორც პროფესიონალმა, ისე მოყვარულმა ფოტოგრაფმა. პროექტის მიზანია ძველი მივიწყებული აივნების პოპულარიზაცია და ასევე ახალგაზრდა ფოტოგრაფების ახალისება. მონაწილეები იყვნენ ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც პროფესიონალი, ისე არაპროფესიონალი. ეს განმეორდება ყოველთვის, ყოველ წელიწადს, როგორც ადრეულ გაზაფხულზე, ასევე ზამთრის პერიოდში. თოვლიანი აივნებიც ლამაზი იქნება, დარწმუნებული ვარ. ამ კონკურსში მოხვდი სოციალური ქსელიდან, შარშანდელი კონკურსის გამარჯვებულის ფოტოები ვნახე და დავინტერესდა. ფოტოებს ვიღებ, სადაც არ უნდა ვიყო რა, რაღაცა მომეწონება, ხედი იქნება ეს თუ რაღაცა ლამაზი ნივთი, ყველაფერს უღებ ფოტოებს. გადავწყვეტა, რომ არაერთ კონკრეტულ აივანზე, არამედ რამოდენიმე მათგანზე შემეჩერებინა ყურადღება, ავედი მეტეხს და ის ულამაზესი ხედები დავაფიქსირე. ეს კონკურსი ძირითადად ემსახურება იმას, რომ წარმოჩინდეს, ასე ვთქვათ, ძველი თბილისური აივნები. რატომ არის თბილისი ასეთი განსხვავებული და არ გავს არც ერთ მეზობელ ქალაქსა თუ ქვეყანას, ან რა გავლენები იქონია დასავლეთის თუ აღმოსავლეთის დიზაინმა სწორედ თბილისის იმ ძველ უბნებზე, რომელზეც ახლა სიამოვნებით გავაგრძელებ საუბარს ჩემს სტუმრებთან ერთად. ჩვენ უკვე შემოგვიერთდა ქალბატონი ლალი ანდრონიკაშვილი, ხელოვნებაცოდნე და არქიტექტურის ისტორიკოსი და ნოდარ სუმბაძე, არქიტექტორი. ასე თავდაბლურად გადაწყვიტა, რომ წარმედგინა ისე აკადემიის პროფესორი გახლავთ, მაგრამ მე მესმის თქვენი არქიტექტორობა უფრო დიდი წოდება. გეთანხმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის თქვენი სტუმრობა ჩვენს პირდაპირ ეთერში. ჩვენ გვაქვს ეხლა საშუალება სწორედ ამ ფოტოკონკურსის შედეგად შემოსული ფოტომასალით გავაკეთოთ ილუსტრაცია და ადამიანებს ვამბოთ იმაზე, რაც ნამდვილად გვეამაყება. მაგრამ ამას სჭირდება განსაკუთრებული მოფრთხილება, ამას სჭირდება მუდმივი მონიტორინგი და პირველ რიგში მადლობას გიხდით თქვენ იმისთვის, რომ ბატონ ნოდარ თქვენი ფოტოკამერით მოგივლია თბილისის ყველა ქუჩა იმისთვის, რომ აღგებეჭდათ და დაგეფიქსირებინოთ ფოტოზე როგორია თბილისური სახლები და მისი აივნების სადარბაზოები, ალაყაფის კარებები, ფანჯრები, მაგრამ ჩვენ დღეს აივნებზე ვსაუბრობთ და ქალბატონი ლალი, რომელიც მერიასთან არსებული ახალი პროექტების, მიმდინარე პროექტების განხილვის კომისიაში ბრძანდებით და მუდმივად აკვირდებით, რომ ზედმეტად არ მოიშალოს ის აუცილებელი რაღაცა მოკაზმულობა, რაც აქვს თბილისურ სახლებს, ამ შემთხვევაში აივნებზე ვსაუბრობ თქვენთანაც, ხო? ქალბატონ ლალი, ყოველი ახალი მშენებლობის დასაწყისის წინ თქვენ უნდა განიხილოთ კულტურის სამინისტროს სხვა ექსპერტებთან ერთად, როგორი უნდა იყოს ესა თუ ის სახლი ძველ უბანში, რომ შენარჩუნდეს ეს მთავარი იდენტობა მისი. რამდენად მნიშვნელოვანია ასე დროს აივნები და ჩვენ ვხედავთ სახლებს, რომელსაც უკვე აივნები არა აქვს, ეს ალბათ ცოტა უფრო წარსულში ხდებოდა, რომ მოშალეს, ხო? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. იცით რა, საერთოდ ახლა რაღაც ძალიან შორს რო არ წავიდეთ, იმიტომ რომ აივნის
ზოგადად აივნის თემაზე და აივნის მნიშვნელობაზე ქართულ არქიტექტურაში, საერო არქიტექტურაში და თბილისისთვის ამაზე რომ დიდხანს არ ვისაუბროთ, უბრალოდ ორიოდე სიტყვით მინდა ვთქვა, აი რა არის ამ განსაკუთრებულობა ამ ფენომენისა, რასაც თბილისური აივანი ქვია და საიდან მოდის მისი ისტორია. ჩვენ უნდა უბრალოდ ძალიან კარგად გავიაზროთ, რომ ვართ ისეთ რეგიონში, ხო, რომელშიც თქვენ უკვე ძალიან კარგად თქვით, რომ ეს არის აღმოსავლეთის და დასავლეთის შერწყმა და აივანმა ძალიან კარგად აჩვენა ეს ორი ტენდენცია, თუ მეტი არა, რომელიც თბილისურ აივანზე პირდაპირ ასახულია მის ორნამენტში, მის პროპორციაში, მის სხვადასხვა ელემენტებში, მაგრამ კიდევ უფრო ღრმად რო წავიდეთ, ეს ყველაფერი წაგვიყვანს ჩვენ ზოგადად ხით-ხუროთ ტრადიციამდე, რომელიც საქართველოს ძალიან ძლიერი იყო და რომლითაც ნამდვილად შეგვიძლია ვიამაყოთ და ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი თავისთავადობა, ავთენტურობა, რომელიც საქართველოს აი ამ არქიტექტურას ახლავს, რასაც მეგრული ოდა სახლის არქიტექტურაში ხვდებით, რომელშიც აივანი ყველაზე მთავარ როლს თამაშობდა და იყო, სულ ორიოდე სიტყვით რო ვთქვა, ამას ძალიან სერიოზულ სპეციალისტებს უმუშავიათ და დაუწერიათ წიგნები, რომ ეს იყო ერთგვარი წინკარი, ერთგვარი ღობე, უცნობ სამყაროს, დაუცველ სამყაროს და დაცულ ძალიან ინტიმურ სამყაროს შორის. და სწორედ ამიტომ ჰქონდა აივანს ესეთი უცნაური მორთულობაც, რომელშიც ჩართული იყო ის ორნამენტები, რომლებიც სემანტიკურ მნიშვნელობას ატარებდნენ და რომლებიც იცავდნენ სახლის ბინადართ აი ამ გარე სამყაროსგან და ამიტომ იყო მასში ჩართული ეს სხვადასხვა მნიშვნელობის მქონე ეს ბორჯღალები, ეს სხვადასხვა ცხოველური გამოსახულები და ამას ყველაფერს თავისი ახსნა ჰქონდა. ეხლა ეს იყო საუკუნეების წინ და ოდასახმა გადაარჩინა ეს ტრადიცია საბედნიეროდ, მაგრამ თბილისურ აივანში, რა თქმა უნდა, ეს უკვე ასე ვთქვათ ფორმალურად გადმოვიდა და უკვე მართლა თქვენი სიტყვის არ იყოს დიზაინი გახდა და გახდა უკვე ორნამენტი. მან ვთქვათ დაკარგა თავისი იდეოლოგიური აი ეს წინაპირობა, თუმცა აი ამ შინაგანად მაინც ატარებს ამას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აი არქიტექტურის ისტორიისთვის ეს ბატონო ნოდა, ხვდებით ასეთ აივნებს ჩვენ კიდევ სადმე გარშემო? მე რა უნდა დავუმატო ვიცით ლალის მასაუბრებს, რომ აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელი, მაგრამ კიდევ ერთი ასპექტია ძალიან საინტერესო. ეს არის აივნების სამეურნეო დანიშნულება, იმიტომ რომ საქართველოს აი აღმოსავლური გეოგრაფიული კლიმატიური პირობების გამო ეს სამეურნეო პროცესებისათვის აუცილებელია ეს თუ ჩრდილოეთის ქვეყნებში შეიძლება ეს მთელი პროცესები სამზარეულო ყველაფერის მოათავსოს შენობაში, ეს ღია სივრცე აუცილებელია და ამიტომაც არის ამ თბილისში ეს გარდა იმისა აი ეს რეპრეზენტატიული აი ქუჩებში გამოსული დიდი გადმოშვერილი აივნებისა, თვითონ ეზოებში არის ეს უზარმაზარი შუშაბანდების აივნები მთელ სიგრძეზე ყველაფერი, რაც რაღაც აშკარად სოციალური ფენომენია, ეს ერთად თანაცხოვრების მომენტის გარდა მაგისა სამეურნეო პროცესებისათვის აუცილებელი იყო ეს ძველად და უძველესი დროიდან, რომ ეს აი აქაც ჩანს ამ სურათებზე, რომ ესე იგი ეს მომზადების პროცესი ყოფილიყო ეს ჰაერთან დაახლოვებული იმასთან საკვების მომზადებას გულისხმობს. საკვების მომზადების პროცესი ყველაფერი. გარდა მაგისა თვითონ ეს ტერმინი მაპატიეთ მე ვთვლი, რომ ეს მახინჯი ტერმინია იტალიურ ეზო, რატომ შეარქვეს ეს მე ვიცი რომ ეს ნეორეალიზმის სურათები იყო 50-იან წლებში პატარა ვიყავი მაშინ და აი იქ იყო ასეთი ყაყანა სარეცხიანი ესეთი ეზოები და ეს რომ შერჩა მიეწება იმის შემდეგ რატომღაც ეხლანდელმა თაობამ არც იცის რომ ეს აქედან იყო, თორემ ეს არის ტიპიური თბილისური ეზო, რატომ იტალიური 50-იან წლებში შემოვიდა იტალიური ფილმები ასეთი ხმაურიანი გადაძახილებით, ასევე გაფენილი და დახუნძლული სარეცხით და ამის შემდეგ ჩდება რომ თითქოს ეს არის ახალი ტერმინია ეს იტალიური ეზო, ახალი ტერმინი და სამწუხაროა რომ რატომღაც ჩვენ ვცდილობთ რომ ამ ტერმინის ექსპორტი გავაკეთოთ, რომ იტალიური კი თბილისური ეზოებია, ტიპიური თბილისური ეზო, აი აღმოსავლეთისა და ევროპის საზღვარზე მყოფი ქალაქის ეზო, აი ესე. ეს აყოფაცხოვრებო დანიშნულებაზე ისაუბრეთ, მე მინდა განვავრცო ეს თემა თქვენთან ერთად. დერეფნების ფუნქცია აქვს შიდა აივნებს ამ ეზოებში, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ საერთო შესასვლელები ჰქონდათ ოჯახებს. ამ დერეფნებში იყრიდნენ თავს ნარდის სათამაშოდ,
სპორტ სასახელმსებლად, ბავშვები თამაშობდნენ, ძალიან აქტიური იყო ეს სივრცე. ეზო შიგნით რეალურად პატარა ამ დერეფანზე ხდება მთელი მოძრაობა და მთელი კომუნიკაცია. მე მესმის, იცით რა, აი ყველაზე მეტად ეხლა ჩვენ ვიცით რომ ეს აივნები თბილისში მე-19 საუკუნის ბოლოდან ჩდება, ხო? ჩვენთვის ხომ არ არის ხო სწორი ინფორმაცია? რა ჩდება? უბრალოდ გადარჩენილი რაც არის, არის მე-19 დროიდან არის შემორჩენილი. აი ყველაზე მეტად რა უჭირთ დღეს? აი თქვენ რომ მიდიხართ, ხა შესწავლა ხდება, ხო? ნუ ეს არის ხე, რომელიც ამ ბუნებრივ პირობებს რამდენი წელი უნდა უძლებდეს, ალბათ საუკუნე. ხო, დაახლოებით 100 წელი 150 მაქსიმუმ ალბათ მერელპება. ეხლა ჩვენ გვაქვს ხო თქვენ ეს იგი ის რაც არის დღეს შემორჩენილი თბილისში, იმ აივნის ტიპები პრაქტიკულად ყველაფერი მე-19 საუკუნეში შეიძლება დავთვალოთ, რადგანაც, ნუ ვიცით ეს აღა მაჰმად ხანის ბოლოს შემოსევა, რომელმაც გადაწვა ეს ჩვენი ისევ აივნებიანი და ბანებიანი თბილისი, მაგრამ ის რომ აივნები თბილისში იყო იქამდეც ეს დასტურდება, ასე ვთქვათ, დოკუმენტურად არის ამის ჩანახატები, არის მოგზაურთა აღწერილობები და მას მერე ცოტა სიმშვიდე ისადგურეს ქვეყანაში და აქედან გამომდინარე ხდება აღდგენა. დიახ, სამწუხაროდ ჩვენი აი ამ ისე ბოლო საუკუნის ისტორიის განმავლობაშიც დიდი ყურადღება არ ექცეოდა ამ აივნების გადარჩენას. თუმცა ვერ დავკარგავთ, რომ 70-იან წლებში მე-20 საუკუნის იყო ეს პროგრამა რესტავრაციისა ძველი თბილისის და ვთქვათ ბატონი შოთა ყავლაშვილის სახელი გამახსენდება, რომელსაც აივნების ვთქვათ პირდაპირ გადარჩენისა და ცოტა ზედმეტად ბევრი აივნის შენობაზე ბევრი აივნის განთავსების რაღაც ისიც მოხდა, მაგრამ ფაქტია რომ აივნის თვითონ პრობლემა არის რა თქმა უნდა ამ დროებითობაში ამ მასალის, თუმცა არ ითვლება ჩვენს პროფესიაში, ვთქვათ რაღაცა კრიმინალად თუ რა ქვია ამას, რომ აივანი, რომელიც უკვე დაალპა ის ჩამოიხსნას და იდენტური მასალით, სასურველია რომ იდენტური მასალით და კარგი ხის მასალით იგივე ორნამენტი გამეორდეს და ვთქვათ, ისევ აღდგეს. ეს არ ითვლება იმათ, რომ ეს რესტავრაცია არ არის. ანუ პირიქით, შეიძლება ამითი გადავარჩინოთ სწორედ ის ძველი თემა. აი თქვენ ახლა საუბრობთ ჩამოშლის შემთხვევაში და აღდგენის შემთხვევაზე და საინტერესოა, ეს ხომ ხელითქმნილი აჟურია, რიგულებია, ხო? დღეს ყავს ამის ოსტატები? ხო, აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. საერთოდ ხეზე კვეთა ამ შემთხვევაში, აი ამ მიმართულებით. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, სწორედ იმიტომ რომ ეს თქვენ სასწორად თქვით რომ ეს არის ხელთქმნილი ქალაქი, ეს არის ხელთქმნილი, ანუ handmade, როგორც ამბობენ, არა ის რაც ძალიან ღირებულია მთელ მსოფლიოში და რაც სწორედ ბატონი ნოდარის წიგნშიც ამაზე არის მთელი აქცენტი და ეხლა ჩვენ პრაქტიკულად არ აყვავს აი ეს ოსტატები, რომლებმაც შეიძლება შეასრულონ იმ მასშტაბის სამუშაო, რომელსაც ძველი თბილისი გვთავაზობს, ხომ თავის მრავალფეროვნებით და არ არის კიდევ ეს სახელოსნოები, სადაც ეს ხელოსნები იზრდებიან, რომელიც ასე გამოდის რომ საბჭოთა პერიოდში უფრო მეტი ყურადღება ექცეოდა, იმიტომ რომ არსებობდნენ პროფესიონალი სასწავლებლები, რომლებიც დაკავშირებული იყვნენ ძეგლთადაცვის სისტემასთან და სპეციალურად იზრდებოდა იქ ოსტატი, რომელსაც ეს ხელობა კიდევ კარგად ჰქონდა შესწავლილი. ეხლა ძალიან მძიმე მდგომარეობაა. მადლობა ბატონ ნოდარ. ბოლო საკითხი რაც მინდა თქვენთან გავიარო, პირველ რიგში მაყურებელს ალბათ ახსოვს თქვენი გადაცემები სხვადასხვა სატელევიზიო სივრცეში, სადაც თქვენ კამერით აღჭურვილი დადიხართ, გვიყვებით ისტორიულ შენობებზე, ათვალიერებთ მის ფასადებს, ყვებით შიგთავსებს და ჩვენ ახლა საუბრობდით ხის აივნებზე. მე ვიცი რომ თქვენი ინტერესი იყო ძალიან მძაფრი ინტერესი ლითონით შესრულებულ მოაჯირებზე აივნებისთვის. თუ შეიძლება ამ თემაზეც რომ გვიამბოთ. რა მიქონია გავლენა, რამ დაატყო ხელი თბილის ამ შემთხვევაში რკინის აივნებზე? კი ბატონო, ნუ ეს ლითონის აივნების საქმე უფრო მარტივად არის, იმიტომ რომ აი ალბათ ილუსტრაციას სწორედ გვიჩვენებს ამას. ძალიან დიდი რაოდენობაა თბილისში, აუარებელი არის, იმდან ვერ დაეთვლი. მაგრამ რო გითხრათ რომ ესენი ყველაფერი არის უმეტესად ჩამოსმული თბილისში, იმიტომ რომ 1000 მე მგონი თუ არ მეშლება 1862 წელს ჩამოასხეს პირველი თუჯის პროდუქცია საქართველოში და მას შემდეგ აკეთებენ, მაგრამ რასკორელია ნიმუშები სულ შემოდიოდა რუსეთიდან და საზღვარგარეთიდან, უცხო ევროპიდან შემოდიოდა ეს ნიმუშები. აივნების რაოდენობა არის უზარმაზარი, მაგრამ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ქართულ თემას მან პრაქტიკულად
გამონაკლისიც კი არა, ეს უფრო რეგიონებშია შემორჩენილი. არა, ლითონის აივნები არა, ლითონში არავითარი ისინი არა. ხიზე აი გამოტონა ვალიმი ლაპარაკა სრულად და ეს სხვა ამბავი. მაგრამ აი ეს არის ევროპულია, მაგრამ იმის გამო რომ მე მაგალითად სხვა აზრისა ვარ, მიმაჩნია რომ ეს ასეთივე ფასოვანი ფასეულია თბილისისათვის, როგორც ეს მართლა ძირძველი ქართული აივნები, იმიტომ რომ ეს არის უკვე თბილისი და თბილისის ფასი სწორედ ამ იმის კულტურების აი ეს მულტიკულტურულ ერთიანობაშია, იმიტომ რომ ეს არის ქალაქი ისევ იმას ვიმეორებს უყოველთვის რომ ეს ქალაქი რატომ მოდიან ტურისტები თბილისში, იმიტომ რომ აღმოსავლეთში ბერად უფრო მეტია, ევროპაში ბერად უფრო მეტია. აი ეს ნაზავი რომ არის, ეს მიქსი რომ არის, ეს ანარები რომ არის, აი ეს არის თბილისის ფასეულობა და აი ამაში აი ეს ლითონის აივნების შესანიშნავად არის ჩაწერილი. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ სუმბაძე, ლალი ანდრონიკაშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად იმისთვის რომ ჩვენ გვესაუბრა იმ ავთენტური ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული ის რაც ჩვენ ასე განსაკუთრებულ ესთეტიურ სიამოვნებას გვანიჭებს როცა ვუყურებთ ჩვენ ქალაქის ძველ ნაწილს და ის რაც იზიდავს ტურისტებს მთელი მსოფლიოდან და რითაც ამახსოვრებს თავს ჩვენი დედაქალაქი. მადლობთ მოგზაურობისთვის. ახლა ჩვენ ვამთავრებთ გადაცემას იმისთვის რომ ხვალ 12:15 წუთიდან პირველ საათამდე კვლავ არაერთი სააზროვნო და სანახავი შემოგთავაზოთ. ზუსტად პირველზე კი დღის ამბები, დღის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებს შეგახსენებთ. დიდი მადლობა.